წყალობაც დება ყოველ დღე ვიცი შენს ხელში ვარ გაღვიძების მომენტიდან დაღამებამდე მე ვუმღერე შენს დიდებულ სახეს მუდამ ერთგული ღმერთი ჩემს მიმართ ასეთი კეთილი ყველა ჩემი ამოსუნთქვით მე ვუღერე შენს დიდებულს ვახეს მოსვე შენს ხმას შენი მიძღვი ცეცხლის გზაზე მელღამე ყველაზე ახლო შენ ხარ მეგიცნობ როგორც მამას და როგორც მეგობარს ჩემ ცხოვრებას შენ მოგიზღვნილ ღმერთო მუდამ ერთგული ღმერთი Tilly, while I chemi amo sud, me mudere, chest di debus afes, muda, muda met gulir meti, chems mi marta setige. Let it get to you.
Alleluia, didebulo upalo, alleluia. Shenhar ketili gmerti, shenhar motzkale upali zetsi romama amit. Amitom var dgeshuena upalo gmerto. Tsqalobistvis, siketistvis upalo, kurtkhevistvis upalo gmerto. Shevikribet shen sirguli upalo gmerto. Sheni sakhelis kvesh upalo gmerto. Rom mivigot is tsili tsqaloba upalo gmerto. Is tsili kurtkheva upalo gmerto. Is tsili sikete upalo gmerto, romeli chen gaqs chventvis zetsi romama, alleluia. Chven ki chvenis mkhridan upalo gmerto, mogizgnit kebadi დების მსხვერპს უფალო ღმერთო ჩვენი ბაგეების აღსარებელ ნაყოფს უფალო ღმერთო ალელუია შემოგწირავთ ჩვენი გულიდან მადლიერებას უფალო ღმერთო და დგები ჩვენს წინაშე მადლიერები ზეციერო ღმერთო იმიტომ რომ კეთილი ხარ უფალო ღმერთო მოწყალე ხარ ღმერთო მზრუნველი ხარ უფალო ღმერთო ალელუია მიუხედავად უფალო ღმერთო ყველა იმ უფალო ღმერთო უბედურებისა რომელიც ქვეყანაზე ხდება უფალო ღმერთო მიუხედავად იმ სისხლის ღრებისა ღმერთო რომელიც სიღურება უფალო ღმერთო ქვეყანაზე ჩვენ მაინც ხედავთ ჩვენს დიდე მადლს უფალო ღმერთო ალელუია ხედავთ უფალო ღმერთო შენი კეთილ ხელს ღმერთო ალელუია ადამიანებზე ღმერთო ალელუია და ჩვენ აქ ვართ რომ გადიდო და გამაღლო შენი ესო გვიყვარ ხარ უფალო ღმერთო გვიყვარ შენი მადლი ღმერთო ალელუია ვაფასებ უფალო ღმერთო შენს ჯვარცმას უფალო შენს სიკვდილის აღდგომას და ამაღლებას უფალო ღმერთო ალელუია რამაც ჩვენი ცხოვრება შეცვალა უფალო ღმერთო და იყავი განდიდებული და ამაღლებული შენი შვილებიდან უფალო იყავი თაყვან ნაცემი ღმერთო ალელუია Alleluia, da upalo gmerto, keba didebis mskhverebs, mogizgnit chen, ertader tsotskhal da cheshmarit gmerts, mamas dzes da sulitsmindas, amen. Modi arti aplodismentebi upals is ghirsia, kebis da didebis, darbzandit zurpasebo, daikavit tkveni adgilebi, kargia gmertis sakhshi qopna, kargia uplis krebulshi, siaruli, davitma tkva ro, rotsa mitkhres ro uplis sakhshi tsavideto, gaikhara sulma chemao, haleluya. Chemi suli kharobs qoveltvis qovel kvira dilas, rodesats uemzadebi zurpasebo ro moide eklesiashi da upali avamaglo da ganvadido. Tken tses ekhart? Amen. Dideba Jesus, haleluya. კარგი შეუბრუნდი გვერდზე მჯდომს უთხარი რა კარგია რომ ღმერთის სახლში ვართ კიდე ცოცხლები ვართ კიდე შეგვიძლია ერთად ვიჯდეთ ზურფასებო და უფალი ვადიდოთ ჰალელუია ამენ დიდება იესოს ჩვენ და ლამზირას აქვს ლექსი როგორც ვიცი ო და სიმღერაც სიმღერაც მობრძანდი ჩემო დაო მობრძანდი ეხლა ეხლა Alleluia. Ვინც პირველად ახართ მოსული, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. არიან ისეთები, ვინც პირველად ახართ დღეს ჩვენთან სახურებაზე, თუ შეიძლება ხელით მანიშნეთ, თუ ხართ ისეთი ადამიანი, ვინც პირველად მოხდით ეკლესიაში, ჩვენთან სახურებაზე. აო, ძალიან კარგი, მოგესალმებით, გვიხარიო ჩვენთან ხართ, უფალმა გაკურთხოთ, მივესალმოთ, მივესალმოთ. აბა როგორ Shekhodem asma sulamadem mananiyem
დიდება და მადლობა ჩვენზე ციერ მამას. სათაური ამ ლექსსაც ამე არ უწოდებ ამას ლექს. ეს არის სიტყვა, რომელიც უფალმა გამოგიგზავნათ თქვენ. შენ უზენაეს ღმერთს უნდა გავდე. შენი გულისთვის იესო ქრისტემ უსიტყვოდ დასთმო ზეცის დიდება. ისე იცხოვრა, არ შეუცოდავს. მან მაგალითი მოქცა ძლიერმა. შენი გულისთვის ქრისტე ჯვარს ეცვა, შენი ცოდვები ჯვარზე გააკრა, ჯვრიდან აღსდგა და ზეცა დამაღლდა და მამის მარჯვნივის ტახტზე დაჯდა. განა იოლი იყო ეს მისთვის, რომ დაითმინა ყველა ტკივილი. შენი გულისთვის, ჩემი გულისთვის, რომ ვყოფილიყავით ჩვენ დახსნილი. ჩვენი ცოდვები ღმერთმა იტვირთა და გამოგიხსნა სატანისაგან, თავის ძვირფასი სისხლით გვიყიდა უზენაესმა ღმერთმა მართალმა. ახლა შენ რას იქმო ღმერთის ქმნილებაო? რატომ არ გჯერა უფალი ღმერთის? რატომ არ უთმობ შენს გულს დიდუფალს? რატომ არ გესმის შენს ხმა ქრისტესი? განა უფალი იმისთვის მოკვდა, რომ შენ კლავაც ცოდვის ამონა იყო? განა უფალმა ღმერთმა სიცოცხლე შენს გადარჩენისთვის არ გაიღო? მაშ დღეს რას ჩადი და ვის ემხრობი? და გულს რატომ ტკენ უფალს დიდებულს? რატომ არ აქცევ ზურგ შენ მტერს ეშმაკს? დათაყვანს რადარ სემ უფალს ქებულს? რადარ იშორებ, რაც ღმერთს არ მოსწონს? და რატომ ცხოვრობ ცოდვის მორევში? რატომ მიქვავებ გულს უფლის ხმაზე? ცხოვრობ გაბმული შენ მტრის მახეში? რატომ არ გინდა უფლის წინაშე? მიხვიდეთ ხო მას პატიება? იგი მზად არის, რომ დაგეხმაროს, მხოლოდ გჭირდება მონანიება. შენ უძლური ხარ, ის კი ძლიერი. ქრისტე ღმერთია შენი სიცოცხლე, უფლის სიმართლით შენ გადარჩები, უფლის წყალობით დიდხან სიცოცხლებ. ქრისტეს გარეშე არაფერი ხარ, ხოდა ნუატკენ გულს მას იცოდე, მას შენ უყვარ ხარ, იგი შენ გიცდის. ახლა ის დროა მისკენ მირბოდე, შეეშვი ცოდვას, უყურე უფალს, უარი უთხარ ეშმაკის ზრახვებს. ღმერთია შენი თავიც და ბოლოც, ღმერთი დაგიცავს და გაგახარებს. და ბოლოს გეტყვი, გააკონტროლე შენი ფიქრები და შენი ბაგე. თუ ქრისტიანი ქვია იცოდე, შენ უზენაეს ღმერთს უნდა გავდე. ჰალელუია, დიდება ჩვენს უფალი იესო ქრისტეს, მადლობა დას ჩვენი ლექსისთვის, საგალობლისთვის. მიკროფონი რო ჩამერთო, შემოდაო. რა კარგი იყო და მიკროფონი და უფრო კარგი იქნებოდა. მომიტე გამოგირდე მიკროფონზე. ჰალელუია, დიდება იესოს. ჩვენ ახლა საჭიროებებზე უნდა ვილოცოთ ძვირფასებო, უნდა ვთხოვოთ, არის საჭიროებები ეკლესიაში განკურნებისთვის, ოჯახებისთვის, მავნეჩვევებისგან განთავისუფლებისთვის, ყოფითი პრობლემებისთვის. ანუ
კენჭის გავლა აქ ერთ ადამიანს ძალიან ცუდ მდგომარეობაში არის და გთხოვენ განსაკუთრებულად ლოცვას, ვინც იცნობს ჩვენი და იზოლაფაჩი წაიქცა, ხელი და ფეხი მოიტეხა და მინდა რომ ვილოცოთ რომ ღმერთი შეეწიოს და ეხმაროს. Და გურამი მთხოვართი ლეიკემიანი გოგო არის საზღვარგარეთი და მთხოვენ რომ ვილოცოთ მისი გულისთვის და აუცილებლად ვილოცოთ ძვირფასებო. Მე მინდა ერთი ადგილი წაგიკითხოთ ებრაელთა მეცხრე თავიდან 22 მუხლიდან ასეთი სიტყვები წერია: ასევე ქრისტეც, რომელმაც ერთხელ შესწირა თავი, რომ ეტვირთა მრავალთა ცოდვა მეორედ გამოჩნდება რა ცოდვისათვის დასახსნელად, არამედ მის მომლოდინეთა გადასარჩენად. აქ არის მეცხრე თავში მოყვანილი ლევიანთა წესის მიხედვით რჯულის მსახურება ტაძარში, კარავში, როგორ მსახურობდნენ, მღვდლები შედიოდნენ, ძალიან მოკლედ ვიტყვი, დრო რო არ წავიღო, შედიოდა მღვდელი, მსხვერპლი შექონდა, სისხლი შექონდა და მთელი ერის ცოდვები მოქონდა უფლის წინაშე და უნდა შეეწირა. ამ შეწირვის შემდეგ, როცა ის წმინდა წმინდაში შედიოდა, ისეთი წმინდა რიტუალი იყო ეს, რომ იქიდან გამოსული მღვდელი, ეს იმას ნიშნავდა, რომ უკვე წყალობა გამოიტანა ღმერთისგან, იმიტომ რომ ზოგი ვერც კი გამოდიოდა, თუ მღვდელთა ვარი არ იყო ღირსეული, რომ ძღვენი მიეტანა უფლის წინაშე. მაგრამ იქიდან რომ დაბრუნდებოდა მღვდელთა ვარი, მას გამოქონდა პატიება, მას გამოქონდა ერისთვის წყალობა და ხალხი იყო ბედნიერი, რომ მიიღო წყალობა და ის იყო გადარჩენილი. და ის ამბობს, რომ წერილის ავტორი ამბობს, რომ ანუ როგორც ეს მღვდელთავარი შედიოდა წმინდაში ყოველწლიურად, ერთხელ ქრისტემაც თავისი თავით, არა კრავთა და ვაცთა ზვარაკით, არამედ საკუთარი თავი შესწირა და ერთხელ შეიტანა ამ წმინდაში და იქიდან დაბრუნდა და რო გამოვიდა, იმიტომ კი არ დაბრუნდა, რომ ჩვენ ცოდვებისგან კლავაც გავეწმინდეთ, არამედ მის მომლოდინეთა სახსნელად იდება ოფალს. დღეს ვირფასებო სამწუხაროდ ძალიან ბევრ პოლემიკაშია მორწმუნეები ჩართული, პოლიტიკაში, საშინაო პოლიტიკაში, საგარეო პოლიტიკაში და ყველაფერს ვირფასებო, ყველაფრის მოლოდინი აქვს და ყველაფერს ელოდებიან ერთი რამის გარდა, უფლის გარდა. ვირფასებო, ყველაფერს ჯობია, ყველაზე კარგი არის, როდესაც ჩვენ მთელი ყურადღების ცენტრში ვიქნებით, რომ უფალთან სიახლოვეში გავატაროთ დრო. ვირფასებო, არა ლანძღვაში, არა გინებაში, არა წყეულაში ძვირფასებო, არამედ უფლის წინაშე დგომაში და ღმერთთან სიახლოვეში, იმიტომ რომ ეს იქნება ერთადერთი შედეგი. სხვადასხვა ძალიან ბევრ ძმებთან და დებთან მაქვს შეხება უკრაინაში ძვირფასებო, ჩვენ უკრაინაზე უნდა ვილოცოთ განსაკუთრებულად, უკრაინაში, რუსეთშიც და ესეთი ჯგუფი გვაქვს ისტორიის შემქმნელების, სადაც გაერთიანებულები არიან როგორც რუსები, ისე უკრაინელები, ისე მოლდოველები, ბელორუსები და აზრი სხვადასხვა არის ძვირფასებო, სხვადასხვანაირად ფიქრობს ადამიანები და როდესაც უსმენ ერთ მხარეს, ხო, რაღაცნაირი ფანატიზმში ვარდებიან თავისი ხელისუფალის მიმართ, რომ არ ფიქრობენ, რომ ეს მტრობა არის, რომ ვიღაცა სახლში შეუვარდე და მის ტერიტორიაზე წესრიგის დამყარება გადაწყვიტო. ეს არასწორი არის, მაგრამ ისინი ფიქრობენ, რომ ეს ნორმალური არის. მეორე მხარეა ძვირფასებო, რომელსაც შეეჭრენ და თავზე დაესხნენ, ხო, ისინი გამწარებულები ძვირფასებო, მორწმუნეები, თავისი არსებაც კი დაივიწყეს ზოგიერთმა მათგანმა და იარაღი აიღეს ხელში ძვირფასებო საომრად წასასვლელად და ზოგს ცნობილი ფრაზა, ხო იცი, ტანკი რო უბრალოდ ნავი გემი რო შევიდა, გემი რო შევიდა, ალბათ ყოველას ის ნაყურები გაქვთ, ეს გემი რო შევიდა და უკრაინელმა ჯარისკაცებმა რო გაგზავნეს სადღაც, ხო? ეს ფრაზას ხმარობენ მორწმუნეები და ფიქრობ, ღმერთო, ხო უნდა დავფიქრდეთ, ვინა ვართ ჩვენ? ჩვენ არც ერთი მხარე ვართ, არც მეორე მხარე ვართ, ჩვენ ზეცის შვილები ვართ ძვირფასებო, ზეცის მოქალაქეები ვართ, ჩვენ ვართ ძვირფასებო, ჩვენ ვართ სასუფევლის შვილები, რა თქვა იესო? ნუ გეშირია ცირეს საწყსო, ვინაიდან თქვენმა ზეციერმა მამამ ინება თქვენთვის სასუფევლის მოცემა. ძვირფასებო, ჩვენ ზეცსა გველოდება, ჩვენ სასუფეველი გველოდება, ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც ამისთვის უნდა ცხოვრობდეთ და ჩვენთვის სხვა ფასეულობა არ უნდა არსებობდეს. თუნდაც შეხედეთ ქრისტეს ძვირფასებო სიტყვებს, რომელმაც თქვა: ნუ შეგაშფოთებთ, ნუ შეშფოთებით, როცა გაიგებთ ომებს, ნუ შეშფოთებით, როცა გაიგებთ არეულობას, ეპიდემიას, სხვადასხვა უბედურებას. ესენი უნდა იყოს, მაგრამ ამის მერე უნდა იყოს
გადაგები სახარება ყველა ერში, ყველა თაობაში, აი ჩვენი როლი ძვირფასებო, აი ჩვენი დანიშნულება, უნდა ამოვიღოთ ხმა და ვიქადაგოთ, ეს არის აღსასრულის დღე, დღეს არის დღე გადარჩენისა, დღეს არის დღე მონანიებისა, დღეს უნდა შეურიგდეთ ჩვენ უფალს, ეს არის ჯამი ძვირფასებო, რომ ჩვენ ღმერთის შვილებმა ვიქადაგოთ სახარება, ღმერთის სიტყვა, რომ ჭეშმარიტება მივიდეს ყველა ადამიანებამდე, ამენ. Suramodeni metuis tin ise pandemi aktualuri iqo wins gaiketa is iseni atsrebi eshmaki shtamit dashtames ra vitsi ra agar daabrales wins ar gaiketa iseni iqren magrevi da ase shemde da dges agars ki ixseneba pandemia sadare win natsrilia win autsrelia dges sarot agar ixseneba rashia sakme arts imaze aruna sheshpotebuli qavi zurpaseo arts amaze aruna sheshpotet erti ragatsa una guashpotebde zurpasebo ro tsodvili adamianebi jojoxechi midia ერთი რამ უნდა გვაშფოთებდეს ზურფასებო ახალგაზრდა ბავშვების კუბოები იდგმება ზურფასებო რუსეთში და უკრაინაშიც ეს უნდა გვაშფოთებდეს რომ ერთი მოუნანიებელი სულიც კი არ უნდა წავიდეს იმ ქვეყანაში ყველანი უნდა შეურიგდეთ უფალს ამენ მოდი გამოფხიზდეთ ღმერთისერო მოდი გამოფხიზდეთ ლოცვებში მოდი გამოფხიზდეთ ღმერთს მივეწებოთ უფრო მეტად ახლო ურთიერთობა გქონდეს ღმერთთან იმიტომ რომ ეს არის ჩვენი რეალური მოწოდება და ეს არის რეალური რეალური სურათის რაც უნდა ვაკეთოთ ჩვენ. ამენ. მეთანხმებით უყველა. დიდება იესო ქრისტეს. ამენ. მოდი თქვა დიდება იესოს. მოდი წამოდგეთ ზურფასებო, ეს საჭიროებები მეუტანოთ უფალს. მოდი ძალიან გულმხურვალედ ვილოცოთ ზურფასებო. უკრაინისთვის განსაკუთრებულად, იმიტომ რომ ეს ქვეყანა ზეწოლის ქვეშ არის, ეს ქვეყანა ბომბების ქვეშ არის. გუში როცა ვესაუბრებოთ ერთი ძმა მანქანაში იყო 20 რეისი ქონდა უკვე გაკეთებული კიევიდან ლვოვში ხალხი გადაყავს ტოლვილები მილიონ ნახევარი ადამიანია თავის სახლებიდან წასული ეს ძალიან დიდი ტრაგედია ძალიან ბევრი ადამიანია დახოცილი და ასე შემდეგ რომ ღმერთმა შეაჩეროს ეს ყველაფერი და აღსრულდეს უფლისნება რომ სახარება მიწვდეს ყველა ადამიანს იესოს სახელით ამენ ზეციერო მამაო ჩვენ მადლობლები ვართ უფალო ღმერთო შენი მადლის ღმერთო რაიმ სასწაულების, რასაც უკრაინელი ძმები ამოწმებენ ღმერთო, რომ ბომბი უფალო ღმერთო ჩამოვარდა და არც კი აფეთქდა უფალო ღმერთო და უამრავი ადამიანი იყო დახსნილი უფალო და გადარჩენილი ღმერთო, ალელუია. რომ უფალო ზეციერო ღმერთო, ის ადამიანები, რომლებიც ეკლესიას არ ეკარებოდნენ უფალო ღმერთო, დღეს აქტუალურად უფალო ჩართულები არიან ეკლესიაში და უფალო ღმერთო ერთ სულში არიან ღმერთო ეკლესიასთან, რომ ბევრი დაკარგული დაბრუნდა ღმერთო ეკლესიაში, ალელუია. რომ უფალო ღმერთო დეუნილებმა უფალო ღმერთო ადგილობრივ ეკლესიებს მიაშველეს თავი უფალო ღმერთო და პოვეს თავშესაფარი უფალო პოლონეთში, უნგრეთში უფალო ღმერთო და მოლდავეთში უფალო იესოს სახელით უფალო ღმერთო, ეს შენი მადლია უფალო ღმერთო, ალელუია. ახლა კი უფალო ღმერთო გევედრებით წყალობისთვის ღმერთო რომ შეიწყალო უფალო ღმერთო ეს მიწა, შეიწყალო ეს უფალო ღმერთო მეს ადგილი ეს ხალხი უფალო ღმერთო, უშველე უფალო ღმერთო უკრაინას შეიწყალე ღმერთო, ჩვენი მოძმე ქვეყანა უფალო ღმერთო, ალელუია. რომ უფალო აღარ იხოცებოდნენ ბავშვები უფალო ღმერთო, შეწყდეს უფალო ღმერთო სისხლის ღურა იესო ქრისტეს სახელით უფალო ღმერთო. მამა ეს არ არის შენი სრულყოფილი ნება უფალო ღმერთო, ალელუია. არამედ უფალო ღმერთო ეს მაკის ბოროტი ჩანაფიქრი უფალო ღმერთო, რომლებიც უფალო ღმერთო ადამიანებმა ჩვენი ცოდვების გამო დავიმსახურეთ უფალო ღმერთო, ალელუია. ო მოდი შენი მადლით მამა უფალო ღმერთო, ის რაც დავიმსახურეთ მოგვაშორე და შენი მადლი და წყალობა გაგვიმრავლე უფალო ღმერთო, ალელუია. როგორც საქართველოს, როგორც უფალო ღმერთო უკრაინას, ისე რუსეთს უფალო ღმერთო და მოვიდეს უფალო ღმერთო შენი მადლი უფალო ღმერთო, ალელუია. რომ შეჩერდეს უფალო ღმერთო ომი უფალო ღმერთო და სისხლის ღვრა შენი სახელის ადიდებლად ღმერთო. ვთხოვთ მშვიდობაზე უფალო ღმერთო, ალელუია. იყოს მშვიდობა ქვეყანაზე ღმერთო, იყოს მშვიდობა უფალო ღმერთო ამ მიწაზე ღმერთო, შენი სახელის ადიდებლად უფალო ღმერთო. ლოცულობთ ასევე ღმერთო იმ ხალხის საჭიროებისთვის, რომლებმაც დაწერეს უფალო ღმერთო განკურნებისთვის ლოცვა. ვთხოვთ უფალო ღმერთო ჩვენი უფალო ღმერთო დისთვის, რომელიც მოიწერა უბრალოდ ვინც მოგწერეს უფალო ლეიკემიით დაავადებული ახალგაზრდისთვის იესო ქრისტეს სახელით სულიწმინდის ძალით იყოს განკურნებული. იესოს სასწაულებრივი ხელი იყოს შენზე, თუ ისმენ პირდაპირ ეთერით იესო ქრისტეს სახელით მიიღე განკურნება, იყავი თავის უფალი იესოს სახელით, ალელუია. და ეხმარე ჩვენ მოხუცებულ დას უფალო ღმერთო, რომ იყოს განკურნებული ამ კენჭის გავლიდან იესოს სახელით, უფალო ღმერთო, ჩვენ და იზოს იესოს სახელით შეეწიე ღმერთო, ალელუია. უფალო ღმერთო იყავი ამაღლებული და განდიდებული, წმინდა ხარ შენ, დიდებული ხარ უფალო ღმერთო, ალელუია. განდიდებული ხარ ღმერთო, ჩვენ გვჯერავ შენი, გვჯერავ შენი მადლის ღმერთო.
ჯერავს უფალო ღმერთო, იმიტომ რომ უფალო ღმერთო შენს ხელს ხედავთ ყოველდღე ჩვენ ცხოვრებაში უფალო ღმერთო. თქო შეგვეციე, დაგვეხმარე, იყავი განდიდებული, წმინდაო, მართალო, ცოცხალო და დიდებულო ღმერთო, იესოს სახელით. ამენ. მოდი ძვირფასებო ახლა მოვიტანონ ჩვენი შესაწირავები და წინაკრებაზე ვისაც სურვილი ქონდა რომ უკრაინისთვის დახმარება გაგეწიათ და ვერ მოახერხეთ მისიონერთა ყუთები დგას გასასვლელებში და შეგიძლიათ თქვენი შესაწირავები იქ მოიტანონ და იქ ჩაყაროთ და ახლა ჩვენი რეგულარული შესაწირავი გავაკეთოთ უფალმა დაგლოცოთ გაკურთხოთ იყავით კურთხეულები See you.
Հալո դամար դի ուղղ մերթա չեն գակե դոգա դիդեպ չեն մալովա չեն ու հալո իեսո չեն դու ժուարց մոլա մալովա չեն ինձ միա դաղրելի սիս Քրիստոս մալովա ու հալո մերթա ռոմ չենի իմե դիխար չենի նու գեշի խար դա դղոնդը դղեսա մադգլզե ու հալո չենի երիկ ու լավ գակեպս դա գադիդեպս դա միղե ու հալո մերթա ակե դան ու հալո չենի բագեպիրի դան ու հալո մերթա չենի սագալոբլեբի դան լոցոբի դան Quella prida rasa suake te mire, shenkeba da di deva upala. That's gone, quella priest to shenzgeko to shengeko tunis. Keba di deva. Patevi shen, tsbindao da mara di ulogberto. Mire keba di deva. Tsbindao berto, tsbindao samebao. Mama ozeos los mindao. Amen. Tarzan di chamozer pasebo, modimu ago de verts keba di debis ferbi. Messier cheni upale di debis. Maldo bachonahalgas de strom. Sagis runen nu plis taquanis semashi, Shendi Sagalobi to Palmagagurt hot, Kargi Sagalobeli, Godalamzin Amrum Geramagram, Shentroit, microphone Nigamortuli Armosta, Mizero Tusa Serat Moixer, microphone Sachagirta and Squadros, Guapatino, Egona Turtown and the Turbegamortes microphone. A bit of Lexi Provokin at Gavosta, Isero. Walshi Warta, Walshi Harki, the Vertisim Vera, Momo Walshi Veruk, Chartul microphone Tikineva, Argit Deva Satirame, Upalmes Dideva, Madloba, Kuala Shemon Tirwers, Vince, Kasuku Rashigai, Tukraini Stuis, Ratsmo Agro, Timas Albachem, the Shiget, with Timidoro Gidev, Ariana Dami and the Bivisats, Moaks Shazirebi, the Asabe, Chenma Dam, Mari Papo, Shuli. Չենի դա ավճալելի, խեսնակետի ռաղացեևի ոգսմաս չեմ դեգիս գիդիս խոլմ է, թավիսի խելիս նամուկ մետարի արի դա, ասը թերամ գիտխա գասուլ կվիրասրո, իդի եղ կոնդարոմ, մովիտան ու մերաց մաքս, չեմի խել նակետևը բիր Tavis Helit Namuk Vedas Tavis Ragasas Kidista, Im Shemo Sultanhas, Palapers, Chaudebo, Ayamugrainis, Dahumarebis Ponchi, Ezekneva Dahlo, Vitalbat Hutidan, Ormuzda, Laram, the Swadas Paragatsebi, Zogi Chanta, Heltnaketi, Zogi Suveniria, Metuna Zogi Nahatiaris, Amit Chenida Nagurtiar Guprisgan, Magramundarom, Razayam. Well, a pretty shemoa, the Aklovital, but has some the Mekneba was at Hilnagati, Ratsky Ikneva, Ratsky Shemoa, Mekola Perso, Istanham, Indech, Avrizho, I am Ponchi, Abitom Shagisli at Hela, Ragaz Eridot Kidesta, Tan Isis Getsodinevatro, Isis Dark Chevat, Rasas Hidita, Is Tweni Tanharas Daharjov, Timashi, Isis I am Ponchi Zava. Ratkhaunda, Zalia Samzuharu and Baby Guesmis, Arim Scherpli, Morzuneta Shorisats, Quakes the team for Matsievits, Roblevits, Artove Ben Adamienev, Sechmarebian, Irel Haziarian, Tajer Lebi, Tajerubulebi, the Khmers Madluba, Missieris Twistrom, Isini, Natalia Riani Madamienebis Twista. Ehmarabian, Gajurubashim, Cisati Ragaz, Mesmisro, Avis Gushis Ruligamista Bahum, the Horbiot or Ola Perida, Achlos Rome was Albat, Berichon Tagan Ukeik Neboda, Isa Ariana Damian Biante Bulebi, Magram in the Gitkachamuzur Pasabo, Podirachi Guzlia, Chen, Imidigavi Rotem Squirbri, Shays Levashem Dexi, Esajiro, Amber Tiragazi Taramuiz Urebam in the Gitkatrom. Ասաթի դախմարեպեպի գիտեպիք նեպա սաճիրո, շեպտեք շե իզտեպա նյութավից մովագրովոտ ուկե խումային դարուլի դախմարեպի թու իմ դորու արի ասաթի ակցի էբիրու ագզամունի են շեմտեք, դա ու պիկրովրոմ էկլեսի էբի ամսակիչից մի
უკრაინა დიდია და ამიტომ რა თქმა უნდა სხვებიც დაეხმარებიან, მაგრამ ჩვენი წვლილი, ჩვენი ქრისტიანული სიყვარულიდან გულიდან გამომდინარე, ჩვენ მოდი გავაკეთოთ ეს ყველაფერი, რაც შეგვიძლია, რომ რაღაცი ჩვენ ძმებს, დევს გვერდზე დაუდგეთ, გვერდში დაუდგეთ ერთ-ერთ ძმასთან მქონდა საუბარი, ჯერ მარტო ომამდე 30 ბავშვი ჰყავდა ნაშვილები, მას და მის ორგანიზაციას, რომლებსაც ზრდიდნენ და რა ვიცი, ერთ სიტყვით ძალიან დიდი საჭიროება არის და მოდი ლოცვებში ნუ მოდუნდებით იესო ქრისტეს სახელით, ძვირფასებო, ლოცულობდეთ და ჩვენ გობლობდეთ ამერისთვის, რომ უფლის დაცვა და მფარველობა იყოს და ღმერთის ძლიერმა მკლავმა შეაჩეროს ეს ომი. ეს არ არის, ძვირფასებო, არც სპეცოპერაცია, არც პატარა კონფლიქტი, როგორც ზოგიერთების ახალმე ხოლმე, ეს არის პირდაპირი გაგებით ომი, რომელიც სახელმწიფო შეიჭრა მეორე სახელმწიფოს ტერიტორიაზე და მიმდინარეობს იქ სისხლის ზღვრა. ეს არის თავის სახელი, რომ დავარქვათ ყველაფერს. ამიტომ უნდა ვლოცულობდეთ ჩვენ, ძვირფასებო, დასანანიე, როცა ორივე მხარეს ადამიანები იღუპებიან ჩვენთვის სიკვდილისთვის ყველა ცოდვარი, რომ ვიტყვით ხოლმე, დიახ, ძვირფასებო, ჩვენ ვლოცულობთ იმისთვის, რომ შეჩერდეს, რომ არც ერთი მხრიდან ადამიანები არ იღუპებოდნენ. ადამიანის სიცოცხლე ძვირფასია უფლის წინაშე, მაგრამ სამწუხაროდ ხედავთ, რომ მსოფლიოში ასეთი მოვლენები ვითარდება. მაგრამ მოდი ღმერთის ერო, როცა ასეთი რაღაცები გვესმის, ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ მორწმუნეებში არის ხოლმე შემდეგ მსჯელობა, ხო არ მოახლოვდა მისი მოსვლა, ეს ხო არ არის ბოლო და ასე შემდეგ. ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ სახარება ჩვენ ერთ რაღაცას გველაპარაკება, რომ როცა ასეთი რაღაცეები ხდება და გესმით, ეს ხმები ღმერთის ერი რას აკეთებს ამბობს ამ დროს? აწიოთ თქვენი თავები ზეცისკენ, საიდანაც არის ხსნა. ჩვენ მორწმუნეთა მიმართულება ასეთი გაჭირვების დროს ყოველთვის უნდა იყოს რა? უმზირო ჩვენ უფალ იესო ქრისტეს ისევ ვიყოთ ლოცვებში, შუამდგომლობებში და ვაკეთოთ ის, რასაც ვაკეთებდით აქამდე. ნებით ვაკეთოთ ის, ვირფასებო, რასაც ვაკეთებდით უფლისათვის. და თუ ზოგიერთი გაჭირვების დროს უფრო მეტი არის გასაკეთებელი, უფრო მეტი გავაკეთოთ იმ დროს. ამიტომ მოდი ნუ ვიქნებით დათგრუნულები, ნუ ვიქნებით იმედ დაკარგულები, იმედამ რომ ყველაფერი რაც ხდება ესეთი რაღაცები იყო, არის და იქნება ქრისტეს მოსვლამდე. და ჩვენ სამ ქვეყანაში გვიწევს ცხოვრება ქრისტიანთა სხვადასხვა თაობებს, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ვითარებაში, სხვადასხვა კულტურაში, მაგრამ ღმერთის ერმა უნდა ვაკეთოთ ჩვენი საქმე. ჩვენ აქ მოგვიწია ეხლა, აი ამ საუკუნეში, აი ამ წლებში, აი ამ ქვეყანაში მოგვიწია ცხოვრებამ, ასე მოგცა უფალმა სიცოცხლე ამ ქვეყანაზე და ამ დროს და აი ამ დროს და აი ამ ადგილზე ჩვენ ისე უფალს უნდა ვადიდებდეთ და ვაკეთებდეთ იმას, რასაც აკეთებდა ჩვენი წინათაობა, რაც დაგვიბარა უფალმა იესო ქრისტემ და მიმედიანად ვიდგეთ ჩვენი უფლის წინაშე. მე მინდა უფლის სიტყვა გაგიზიაროთ დღეს და ამ კვირაში და გუშინაც კითხულობდი თესალონიკელთა წერილს და ერთი მუხლი არის, რომელზეც მინდა გავამახვილოთ ჩვენი ყურადღება და შემდეგ რამოდენიმე საკითხი შეგახსენოთ, რომ ისევ გამტკიცდეთ, გავამაგდეთ ღმერთის ერო და გავაგრძელოთ ჩვენი მსახურება. ალბათ ასეთი პერიოდები, როდესაც დგება, ხშირად ვფიქრობ, რომ რა ელაპარაკო უფლის ერს, რა შეიძლება უთხრა ადამიანებს, მაგრამ ისევ და ისევ ესეთ დროს მოდის ხოლმე ქადაგებლების გულში ისევ ნუგეშის სიტყვა, ისევ იმედის სიტყვა, ისევ რწმენის სიტყვა, რომ ღმერთის ერი არ იყოს დათრგუნული. იმიტომ რომ როდესაც ადამიანები ითრგუნებიან, როგორ სულიერ საკითხებზეც არ უნდა ლაპარაკო, იმათ შეიძლება მათი გულები არ იყოს განწყობილი აი ამ დროს მოსასმენად, მაგრამ იმედი, ნუგეში და გამხნევება ყოველთვის უნდა განსჭირდება ცხოვრებაში. და მოციქული პავლე ამბობდა პირველ თესალონიკელთა წერილში მეხუთე თავის 27 მუხლში, რომ გაფიცებ უფალსო, ეუბნებოდა მათ, გაფიცებთ უფალს, ეს წერილი წაუკითხეთ ყველა ძმას. მოციქულმა პავლემ მნიშვნელოვნად ჩათვალა, რომ ეს წერილი წაეკითხა ყველა ძმას. ეს იგივეა, ყველა დას, მთელ ეკლესიას. ყველას წაეკითხა ეს წერილი და არ დარჩენილიყო მარტო ერთი ეკლესიის კუთვნილება და რამოდენიმე ადამიანის კუთვნილება, რომ იმათ წაეკითხათ ეს, ყველას წაუკითხეთო. და ეს წერილი შემოძვრფასებო, შემორჩა დღევანდელ დღემდე. ეს არის წმინდა წერილის განუყოფელი ნაწილი და თუ მოციქული პავლე თვლიდა მნიშვნელოვნად, რომ ყველა ძმას წაეკითხა,
მე ვფიქრობ რომ დღევანდელ დღეს ღმერთი სული თული საჭირო დრომ ყოველმა მორწმუნემ ეს წერილი უნდა ვიკითხოთ და არა მარტო ეს წერილი არამედ მთელი წერილი ღვთისმსულიერი არის და სასარგებლოა სასწავლებლად უბრალოდ რატომ ამახვილებ ახლა ამაზე ყურადღებას და რატომ ჩათვალა მოციქულმა პავლემ იმ დროს რომ განსაკუთრებით გაუსვა ხაზი რომ ეს წერილი წაუკითხეთო ყველა ძმას და როდესაც გადავოვლე ამ წერილის თვალი რამოდენიმე მომენტი მართლაც აღმოვაჩინე ისეთი რომელიც მართლაც საჭირო არის უფასო დღევანდელ დღეს რომ ყოველმა ჩვენთაგანმა ვიცოდეთ არის საკითხები რომელიც ყველა ქრისტიანმა უნდა იცოდეს შეიძლება რაღაცა არ იცოდე შეიძლება რაღაცაზე 100 სხვადასხვაობაც იყოს მაგრამ არის საკითხები რომელიც ყველა ქრისტიანმა უნდა იცოდეს და როდესაც აი ამ სიტყვას ვკითხულობდი რამოდენიმე რამ აღმოვაჩინე რაც აქტუალური არის დღევანდელ დღესაც აქტუალური იყო ყოველთვის და რაზეც ხშირად ვიცხოვრობ ხოლმე საუბარი მე არ ვაპირებ არც ერთ მათგანზე ახლა რაღაც კონკრეტულად რაღაცა თემატური სწავლებები ჩავატაროთ მაგრამ მინდა უბრალოდ ყურადღება გავამახვილო და ჩვენი გულები კიდევ ერთხელ გამტკიცდეს გამაგრდეს და ვიცოდეთ ჩემო ძვირფასებო რომ ჩვენ ქრისტიან ხალხს აი ასე ძნელ პერიოდებშიც ხომ რანაირი განწყობა უნდა ქონდეს და საით უნდა მივდიოდეთ ჩვენ მოციქული პავლე ლაპარაკობს ძვირფასებო ჯერ კიდევ მეოთხე თავში როდესაც ვკითხულობ მეოთხე თავს როდესაც ვკითხულობ პირველ თესალონიკელთა აქ ჩვენ ხედავთ მე-18 მუხლის ჩათვლით მინდა წავიკითხო მოციქულმა პავლემ საჭირო ჩათვალა რომ შეეგონებინა ამ საკითხში თესალონიკელთა ეკლესია და ეუნება არ გსურს ძმებო ეს არის პირველ თესალონიკელთა მეოთხე თავიდან მე-18 მუხლს ვკითხულობ ახლა არ გსურს ძმებო უცოდინარნი იყოთ განსვენებულთა შესახებ რათა არ ინაღლოთ სხვებივით იმედი რომ არ გააჩნიათ ვინაიდან თუ გწამს რომ იესო მოკვდა და აღსდგა მაშინ იესოში განსვენებულებსაც მოიყვანს ღმერთი მასთან ერთად რადგან ამას გეუბნები თქვენ უფლის სიტყვისამებრ რომ ჩვენ ცოცხლად დარჩენილნი უფლის მოსვლისას განსვენებულებს ვერ დავასწრებთ ვინაიდან თვითონ უფალი ჩამოვა ციდან ბრძანების სიტყვით მთავარანგელოზის ხმით და ღვთისაყვირით და ჯერ ქრისტეში განსვენებულები აღდგებიან. შემდეგ კი ჩვენ ცოცხლად დარჩენილები მათთან ერთად ვიქნებით ატაცებულნი რუბლებში, რათა ჰაერში შევეგებოთ უფალს და ამგვარად უფალთან ვიქნებით სამარადისოდ. ამიტომ ანუგეშეთ ერთმანეთი ამ სიტყვებით. პავლეს სიტყვა ძვირფასებო, როდესაც ვკითხულობთ მას, ანუგეშეთო ერთმანეთი ამ სიტყვებით. პავლეს სიტყვა შემდეგ თემას ეხება. ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, ეს შეიძლება თემა უფრო ფართოდ იყოს განხილული, მაგრამ ძალიან მოკლედ ვიტყვი რომ პავლეს ეს სიტყვები კონკრეტულად ეს რამოდენიმე მუხლი შემდეგ თემას ეხება რომ მორწმუნე რომელიც ქრისტეს დაბრუნებამდე ვინც კი ცხოვრობდა იმ პერიოდში და ვინც ცხოვრობს დღევანდელ დღეს და იცხოვრობს ქრისტეს მოსვლამდე ქრისტეს მოსვლამდე ნებისმიერი მორწმუნე რომელიც გარდაცვლილი იქნება მოციქული პავლეს ეს სიტყვა ნიშნავს რომ ფიზიკური სხეულით იმ დროს როდესაც არქანგელოსის საყვირის ხმაზე და დიდი ხმით უფალი გადმოვაო ციდანო ანუ ესე იგი ეს ის პერიოდი არის რასაც ჩვენ ვეძახით იესო ქრისტეს მოსვლას და უფლის დღეს აქ ხედავთ ჩვენ რომ თუნდაც იყო ხოლმე რომ მონარქს როცა ხვდებოდნენ ხოლმე ანუ მეფე როდესაც მოდიოდა ხმით შეძახილებითა და საყვირით ამცნობდნენ ხოლმე მის მოსვლას და ეს შედარება აქაც გაკეთებულია რომ არქანგელოსის საყვირის ხმაზე და ხმით როცა უფალი გადმოვა ამ დროს მოციქული პავლე ეუნება მორწმუნეებს რომ ის ადამიანები ვინც იქნებიან აი ამ დროს გარდაცვლილები ისინი ფიზიკური სხეულით შეუერთდებიან უფალს ფიზიკური სხეულით იმიტომ ამბობ რომ დღევანდელ დღეს ისინი სული და მშვინვა ის ზეცაში იმყოფება მაგრამ უფლის მოსვლის დროს ადამიანები ფიზიკური სხეულით შეუერთდებიან უფალს. ეს არის სისრულე ადამიანისა, რაც ღმერთმა შექმნა. სული, მშვინვა და სხეული. სისრული ამაში არის, ამიტომ ასეთი ადამიანები, ვინც წერია, რომ გარდაცვლილები იქნებიან, ისინი აღსდგებიან და ფიზიკური სხეულით შეუერთდებიან თავის არამატერიალურ მხარეს და ასეთ მდგომარეობაში იქნებიან. შემდეგ ზურფასებო წერია რომ აი ამ ატაცების დროს თუ კი შესვენებულნი იესო ქრისტეში აღსდგებიან და თავისი ფიზიკური სხეულით შეუერთდებიან სულსა და მშვინვას რომელიც ზეცაშია ამ დროს ცოცხლები ვინც იქნებიან
Misini განიცდიან სხეულის გარდაქმნას, ამას გველაპარაკება ეს თემა. Შეიცვლებიან უგდავი სხეულებით და ასე შეხვდებიან უფალს. Ამინ. Როცა მეორე თესალონიკელთა წერილს ვკითხულობთ, იქ ჩვენ დამატებით ინფორმაციას ვხედავთ, ეხლა არ წავიკითხავ ამ ადგილებს მესამე მუხლიდან მეორე თესალონიკელთა მეორე თავის 3:12 მუხლებში. Აქ დამატებით ინფორმაციაა, რომ უფლის დაბრუნება წინ უძღვის რა. Მთელი რიგი მოვლენები და ერთ-ერთი არის, რომ მთელი კაცობრიობა ღვთის ძალაუფლების წინააღმდეგ აღსდგება და წამოვა მის წინააღმდეგ. Ეს იქნება ჯურბასობა, როგორც წმინდა წერილი გვეუბნება ჩვენ. დიდი აჯანყება უფლის წინაშე და ურჯულოების ძის გამოჩენა, ანუ ანტიქრისტეს გამოჩენა. მეორე თესალონიკელთა წერილში დამატებით ინფორმაციას გვაძლევს ამის შესახებ. Ხოლო მე-18 მუხლი ჩვენ გვეუბნება, აი ამითო თქვენ ანუგეშეთო ერთმანეთიო. აი ამ სიტყვით რანუგეში შეიძლება დღევანდელ დღეს ქონდეს ჩვენ. პირველი მინდა გითხრათ, რომ ქრისტეს დაბრუნების ბიბლიური სწავლება ამჟამად ნუგეში სემი საფუძველი უნდა იყოს იმ ადამიანებისთვის, რომელმა ადამიანებმაც განიცადეს დანაკარგი და არიან გლოვიარე მდგომარეობაში. ადამიანებმა, რომლებმაც დაკარგეს ახლობელი ადამიანი უფალში. ადამიანები, რომლებიც დღევანდელ დღეს შეიძლება ვთქვათ კიდევაც იღუპებიან სხვადასხვა განსასწელებისა და აი ასეთი პერიოდების ჟამს. პირველ რიგში ეს მუხლი ნუგეში სცემის საფუძველი არის იმ ადამიანებისთვის, რომელ ადამიანებმაც განიცადეს ასეთი დანაკარგი. რომელმაც დაკარგეს ახლობელი ადამიანები, რომ მათ ქონდეთ ნუგეში სცემა, იმიტომ რომ მოციქული პავლე ამბობს, რომ არ მინდა განსვენებულთა შესახებ იყოთ უმეცრებაში, როგორც ხვები არიან. მაგრამ მოციქული პავლე უხსნის აი ამ ჭეშმარიტებას მორწმუნეებს და ეუბნება, რომ თქვენი განსვენებულები, ისინი, რომელიც უფალში არიან წასულები, ისინი აღსდგებიან, შეიცვლებიან, მათ სულებს, რომელიც ზეცაშია, ფიზიკური სხეული შეუერთდება, ხოლო იმ პერიოდში, როცა უფალი მოვა, ცოცხლები ვინც იქნებიან, ისინი ზიატაცებული იქნებიან. პირველ რიგში, როგორც უკვე გითხარით, ეს არის ნუგეში სცემის საფუძველი იმ გლოვიარი ადამიანებისთვის. და არა ნუგეში სცემა იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ხშირად, აი მომავალის შესახებ, ხშირად არის ხოლმე ასეთი, აი ცნობის მოყვარეობა. Რა იქნება მომავალში, როგორ იქნება მომავალში და ადამიანები იმდენად ნუგეში სცემულები კი არ არიან. აი დააკვირდით უბრალოდ. ადამიანები უბრალოდ რა ცნობის მოყვარეობით უღრმავდებიან, კითხულობენ, სხვადასხვა ვერსიებს განიხილავენ. მაგრამ მოციქულ პავლეს არ უთქვია, რომ ამით უნდა ვიყოთ ჩვენ ცნობის მოყვარეობით ნუგეში სცემულები. ნუგეში სცემას გვაძლევს უფლის სიტყვა ჩვენ უპირველეს ყოვლისა, რომ ჩვენ ვიცოდეთ რეალობა რაში არის, რომ ეს არის იმედი ჩვენი, რომ არსებობს სამარისი კი ცხოვრება. ეს არის იმედი ჩვენი, რომ მორწმული ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ ამ ქვეყანაზე და მიდიან შემდეგ ამ ქვეყნიდან, ჩვენ ვიცოდეთ მათი რეალური მდგომარეობა. მოციქული პავლე განსაკუთრებულად ყურადღებას ამახვილებდა აი ამ ეკლესიაში და ელაპარაკებოდა ამ თემაზე, იმიტომ რომ მაჭირდებოდათ ეს. აი ამის შემდეგ, როდესაც მე-18 მუხლში ეუბნება მეოთხე თავის, რომ აი ამით ანუგეშეთო თქვენ ერთმანეთიო. და კიდევ ერთხელ წავიკითხავ, ამით ანუგეშეთ ერთმანეთი. ამიტომ ანუგეშეთ ერთმანეთი ამ სიტყვებით. აი ამ სიტყვებით ზრფასებო, რომელსაც მოციქული პავლე ამბობდა იესოს მოსვლის და კუდრეთით აღდგომისა და ატაცების შესახებ, აი ამითო თქვენ ამ სიტყვებით ერთმანეთი ანუგეშეთ. ღმერთს დიდება და მადლობა. თან დავაკვირდეთ, როდის მიდის ამ თემაზე ლაპარაკი. ამ თემაზე მიდის ლაპარაკი ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც მოციქული პავლე ცოცხალი იყო. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ ხშირად ადამიანები არ უნდა ვჩქარობდეთ ჩვენ რაღაცა დროებისა და ვადების განსაზღვრაზე. პირველი ეკლესია და რამუხლებსაც კიდევ წავიკითხავ, ჩვენ დავინახავთ, რომ ისინი იმ მოლოდინი ცხოვრობდნენ, რომ უფალი იესო მათ დროს იმ თაობაში გამოჩნდებოდა, რომ იმ თაობაში მოხდებოდა ეს ყველაფერი. ისეთი მოლოდინის განცდა ჰქონდათ და ეს მოლოდინის განცდა იმდენად ძლიერი იყო, რომ უფალი ცოცხალი იყო, რომ უფალი დაბრუნდებოდა და ისინი მზადყოფნაში უნდა შეხვედროდნენ. ეს განცდა იმდენად ძლიერი იყო, რომ ეს აისახა ეკლესიის, პირველი ეკლესიის მოღვაწეობაზე, შრომაზე, სულიერებაზე.
მაგრამ რაც უფრო მეტი დრო გავიდა შემდეგ, როგორც მოციქული პეტრე ამბობდა თავის წერილში, რომ ზოგიერთები შემდეგ იძახდნენ, რომ სად არისო მისი მოსვლაო, ჩვენ გვესმისო მისი მოსვლის შესახებ, მაგრამ არ მოვიდა ის, მაგრამ მოციქული პეტრე ამბობს, რომ ღმერთს დადგენილი აქვს თავისი ვადები. და მოციქული პეტრე ამბობდა, რომ ის კი ის აყოვნებს. რისთვის აყოვნებს? იმიტომ, რომ ღმერთის მარადიული სიყვარული ელოდება ყველა ადამიანს, რომ ყველა ადამიანმა მოინანიოს. ამიტომ ისიც რა არის, ადამიანებს იმედი ეკარგებოდათ. მაგრამ მოციქული პავლე და მოციქულები შეაგონებდნენ და მათ დეუნებოდნენ, რომ ისინი უნდა ცხოვრობდნენ ამ მოლოდინით, მაგრამ ცხოვრება გრძელდება. აგერ ვხედავთ უკვე ჩვენ 2000 წლის შემდეგ და როცა საერთოდ ბოლო დროზე ვლაპარაკობთ, ჩვენი საზომი და ღმერთის საზომი სხვადასხვანაირი არის. წერია, რომ ერთი დღე ღმერთისთვის არის როგორც 1000 წელიწადი და 1000 წელი როგორც ერთი დღე. ჩვენი საზომები სხვა არის. ჩვენ შეიძლება ძურფასობა, ჩვენი ცხოვრება ისე გავლოთ, რომ რაღაცეები, რაც მინდა წერილში არის, ჩვენს პერიოდში არასრულდეს. როგორც არასრულდა პირველი თაობის ეკლესიის ცხოვრებაში იესოს მოსვლა. მაგრამ ისინი ამ მოლოდინით ცხოვრობდნენ. იმიტომ, რომ შეიძლება იესო ქრისტეს წინასწარმეტყველება მისი მოსვლის შესახებ, მას განკუთვნილი დრო აქვს, მაგრამ როდესაც ადამიანი ამ ქვეყნიდან მიდის, რა მნიშვნელობა აქვს შენთვის უკვე? დამთავრდა ყველაფერი. შენ არ იცი, როდის წახვალ ამ ქვეყნიდან, შენ არ იცი, როდის გეწევა შენ ამ ქვეყნიდან წასვლის ჯამი, ამიტომ ყოველ დღე უნდა იცხოვრო ქრისტესთან შეხვედრის მოლოდინით. ყოველ დღე შენ უნდა იცხოვრო ისე, როგორც რომ დღეს უნდა მოვიდეს უფალი. ხშირად გონია, რომ ვიცოდეთ ადამიანებმა, როდის მო უფრო მაგრები ვიქნებით, არა. როცა ადამიანი ისია მოწყობილი, შენ თუ გეცოდინება, რომ ექვსი თვის მერე უნდა მოვიდეს, მრავალმა შეიძლება იმ ექვსი თვის განმავლობაში ცოდვილი ცხოვრება გაწიოს და სულიც დაიღუპოს. ადამიანები ასე არიან მოწყობილები, მაგრამ ჩვენი სიყვარული ღმერთისადმი იმას ნიშნავს, რომ ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს, როდის მოვა უფალი იესო ქრისტე ფიზიკურად ამ ქვეყანაზე. ჩემთვის მნიშვნელობა აქვს იმას, დღეს როგორ ცხოვრობ მასთან, დღეს როგორი ურთიერთობა მაქვს მასთან, დღეს როგორი სიყვარული მაქვს მის მიმართ, დღეს როგორ მოქმედებს უფალი შენ ცხოვრებაში. და მე არ ვიცი, როდის წავალ ამ ქვეყნიდან. და ჩვენ არ ვიცით, ვის რა ეწევა. ერთ დღეში იცვლება ყველაფერი. ერთ დღეში იცვლება ქვეყანა, ერთ დღეში იცვლება მსოფლიო. რაღაც მოვლენა მოხდება და შეიცვალა მსოფლიო. დაიწყო პანდემია და შეიცვალა მსოფლიო. შეიცვალა ცხოვრების წესი, ცხოვრების ყოფა. ვითომ რა, პატარა რაღაც ავადმყოფობა, ვირუსი გავრცელდა და მოედო მთელ ქვეყანას. და ადამიანები, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი დღეს უფრო წინ არის, მედიცინა, ტექნოლოგიები, უძლურები აღმოჩნდნენ რაღაც პერიოდში, რომ ადამიანთა სიცოცხლე შეენარჩუნებინათ. დაიწყო ომი და ეს ომი რაღაც მიწის ერთ ნაგლეც კი არ ეხება, მსოფლიო შეძრა და მსოფლიო იცვლება. უშედეგოდ არ შეივლის ეს ყველაფერი. მსოფლიო ისეთი აღარ იქნება, როგორიც იყო გუშინ. ერთ დღეში შეიძლება შეიცვალოს ყველაფერი. ჩვენ არ ვიცით ძურფასება, როდესაც დაიწყება იმ წინასწარმეტყველების აღსრულების დრო, ისე მოულოდნელად მოხდება ყველაფერი, შეიძლება სულაც არ ველოდებოდა ჩვენ. ამიტომ დღეს შემოძურფასება. ყველაზე საუკეთესო მდგომარეობა არის ქრისტიანისთვის. დავიღოთ იმ პირველი ეკლესიის მაგალითი. ისინი მოლოდინით ცხოვრობდნენ, ამით ანუგეშებდნენ ერთმანეთს, ამით ანუგეშებდნენ მგლოვიარე ადამიანებს, რომ მათ მიცვალებულებს ისინი მკვდრები კი არ არიან, ისინი ზეცაში არიან. და როდესაც უფალი მოვა, ისინი ფიზიკური სხეულებით, სხეული შეუერთდება იმ სულს, რომელიც უკვე ზეცაში არის. და ცოცხლად თუ ვიქნებით დარჩენილები, ზიატაცებულები ვიქნებით, მაგრამ თუ ცოცხალი არ იქენი, იმ განსვენებულთა რიგში იქნები და შენ შეხვდები მაინც უფალს. აი ამითო ანუგეშეთო თქვენ ერთმანეთიო. არა იმით, როდის მოვა, რომელ წელს მოვა, რანაირად მოვა, რა რიცხვი იქნება. ადამიანები ამის შესახებ დაობენ, ამადამ წელს იქნება, ამადამ რიცხვში იქნება. მე ცოტა პესიმისტურად უყურებ ესეთ წინასწარმეტყველებებს. მე ვიცი ერთი რამ, რომ იესო ქრისტეს მოსვლიდან, როცა მოვიდა და განსხეულდა, იქიდან მოყოლებული, ეს არის ბოლო დრო კაცობრიობისათვის. კაცობრიობა მანამდე არსებობდა და იესო ქრისტეს მოსვლა
ეს არის ჩემთვის ნიშანი, იქიდან მოყოლებული დღევანდელ დღემდე ეს ბოლო დრო არის. Ბოლო დრო გრძელდება, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ბუნებრივია, რაც უფრო მეტი დრო გადის, უფრო მეტად უახლოვდებით იმ კულმინაციურ წერტილს. Მაგრამ წმინდა წერილი ჩვენ არ გვისხადებს იმას, როდის იქნება. წმინდა წერილი ამბობს უფასებო, რომ ჩვენ ყოველთვის მზადყოფნაში უნდა ვიყოთ, ამინ. ამიტომ ანუგეშეთო ერთმანეთი. ქრისტეს დაბრუნების ბიბლიური სწავლება, როგორც გითხარით, ამჟამად ნუგეში სემი საფუძველი არის ყველა მგლოვიარი ადამიანისთვის და მინდა გითხრათ, ვინც გვიყურებს, ვინც გვისმენს, ვინც დაკარგა ახლობელი ადამიანი, უფარში, ნუგეში ნიათ. ინუგეშეთ ამ სიტყვით, ანუგეშეთ ერთმანეთი. და ეს სიტყვა უნდა იყოს ამავე დროს შთამაგონებელი ჩვენთვის, რომ ჩვენს ახლობელ ადამიანებს უკადაგოთ სახარება. მახსოვს ერთხელ ძალიან ხშირად, როცა ეკლესიებს ვაყალიბებდით, დავდიოდით, ხშირად იყო ხოლმე, როცა ერთ-ერთი ძმა მოვიდოდა ხოლმე და მოძებნი და სადღაც ავადმყოფი იყო, კიბოიანი, სიკვდილის პირას მყოფი ადამიანი და შემდეგ მივდიოდით ჩვენ, უკადაგებდით ქრისტეს, ლოცულობდით. სიმართლე გითხრათ, იმ პერიოდში მეტი წილი მათგან, ვისაც უკადაგეთ, გარდაიცვალა. ისეთ მდგომარეობაში იყვნენ. Მაგრამ ჩვენაც სახარება უკადაგე და ერთხელაც როცა მორიგჟერზე მოვიდა ესმა და მეუნება, რომ ერთი კიბოიანი კიდე იპოვა, არამედ კი კარგი დამანებე თავი უკვე. მაგრამ მივხვდი შემდეგ ერთ რაღაცას. ის ადამიანები იესო ქრისტეს ღებულობდნენ. ისინი ინანიებდნენ. და მე მჯერა, რომ მრავალ ასეთ ადამიანს, ვინც შეიძლება ფიზიკურად არ განიკურნა იმ პერიოდში, როცა მივალთ უფალთან, გადარჩენილს ვიხილავი, ღმერთს დიდება და მადლობა. ამიტომ ჩამოძვრფასება, ჩვენ არ უნდა ვჩერდებოდეთ, ჩვენ უნდა ვლაპარაკობდეთ სახარებას, ჩვენ უნდა უკადაგებდეთ ადამიანებს. ავადმყოფია სიკვდილის პირას მისული არის, მით უმეტეს როცა სიკვდილის პირას არის, არიან ადამიანები, რომლებიც ამ დროს უფრო ადვილად ინანიებენ. Ნუ გამოტოვებ ამ შანსს, როცა ასეთ ადამიანთან გაქვს მისადგომელი, მიდი და უკადაგე სახარება, ელაპარაკე, მოინანიოს. შეიძლება თქვა, რომ იმ ერთი ქადაგებით ის ადამიანი გადარჩება, ავაზაკმა ჯვარზე მიიღო გადარჩენა და მან ირწმუნა უბრალოდ ერთი რაღაცა, რომ იესო ქრისტე უფალი იყო. მას სხვა დრო აღარ ჰქონდა და უთხრა მას, იესო მომიხსენე მე შენ სასუფეველში, უფალო. უფალო, უფლად აღიარა. ადამიანებს შევაგონოთ ის, რომ იესო თავის უფლად აღიარონ. დანარჩენი ღმერთის წყალობისა და მისი მადლის საქმე არის, რომ მათ ეპატიებათ ცოდვები. იესო აპატიებს მათ იმ ლოცვაში. იმიტომ რომ მოწყალე არის და ის ელოდება ადამიანთა გულებს, რომ გულიდან გამომდინარე ბაგემ აღიაროს იესო ქრისტე საკუთარ უფლად. ჩვენ უნდა უკადაგოთ ხელს სახარება. და ასეთი ადამიანები, რომლებიც იესო ქრისტეს მიიღებენ, აი იმ განსვენებულთა რიცხვი იქნებიან, რომლებიც შეიძლება აღსდგებიან და შეხვდებიან უფალს. ასე იყო ავასაკი გოლგოთის ჯვარზე. მას არც წყლის ნათლობა მიუღია, არც რომელიმე ეკლესიის კუთვნილება გამხდარა, იმიტომ რომ ეკლესია იმ პერიოდში ჯერ არ იყო. მაგრამ იესო მიიღო. არ მონათლულა სული წმინდით, მაგრამ იესო მიიღო. ჩამოძვრფასებო, შეიძლება ჩვენ ტრადიციულად, როგორც გვესმის ადამიანის გადარჩენა, უნდა იაროს ეკლესიაში, მოინანიოს. კი, ეს არის დადგენილი წესი, რომელიც უფალმა დაადგინა და ასეც უნდა იყოს. მაგრამ არის არასტანდარტული მდგომარეობები. როცა ადამიანი კვდება, როცა ადამიანი შეიძლება ურწმუნოც იყო, ათეისტიც იყო, მაგრამ კვდება, შენ უკადაგე მას სახარება და მიხვდა სიკვდილის წინ და მან აღიარა. მე როდესაც ჩემ ბიძას უკადაგებდი, რომელიც გარდაიცვალა, სამი წლის ჩემზე უფროსი იყო, არ ღებულობდა ის არასდროს უფლის სიტყვას. მაგრამ ბოლოს როდესაც ველაპარაკებოდი მას და უთხარი, რომ ადამიანი როდესაც კვდება, მუდმივობაში წარსდგები შენ უფლის წინაშე და როცა ამ ყველაფერზე უკადაგე, იცით რას მეუნება? აბა რა ვიცი, ეხლა მართლა არის ეგეთი რამეო? რითი გინდა დაუმტკიცო, რომ არსებობს ის? თუ ღმერთი არ შეეხო და მე მას უბრალოდ ცოტა დაუნდობლადაც გამომივიდა და უთხარი, შეხო გინდა ეხლა სიკვდილი? არ დაუნდოდა მომკვდარიყო. ავადმყოფობით უკვე გატანჯული იყო და აღარ უნდოდა, აი ექიმის რჩევასაც აღარ ღებულობდა. კიო, მეთქი, აი რომ მოკვდები, შენ ახლა მეუნები, მეთქი რა ვიცი, აბა რასაც მეუნები, ეს მართალია? მაგრამ
Ronsa garda itsule bi, vai tu martali ara sas geune, mere sat bidihar. Iki da khu ukan dasabrundebeli agar ari. Da iak mutqa da zurpaseba. Imetob ram khmertis sitqa zlieri aris da suli tsminda adamianta gulebshi atskhadebs ra gavaketo meuneba. Es kitkhva iqo is mtavari rasme mindoda rom mumesmina ra gavaketo moinani da irtsmune Yesu Khriste. Ჩვენ ერთად ვილოცეთ მოინანია. Შემდეგ პატიებას თხოვა ოჯახის წევრებსაც. Და ის ვემჯერა. Შემდეგ წყლის ნათლობას მივაღებენ და როგორ პირობებში როგორ საჭირო შემეძლო ისე. Იმიტომ რომ გრძელდებოდა მისი სიცოცხლე რაღაც გარკვეული პერიოდი, მაგრამ ის გადავიდა უფალთან ვემჯერა. Როდესაც კვდებოდა ერთ-ერთი მეუნებოდა ვინც თვითხვილელი იყო. უღიმოდა ვიღაცას. სიკვდილის წინ ვის უნდა უღიმოდეს ადამიანი? Memjera rom, manichila is, rats rtsmenit miigo, rats velaparake mas. Ukadaget adamianebs. Elaparaket Yesu Khristes shesakheb. Danarcheni upris khelshia. Upali sasaulthumkvedia, misi sitqva zlieria. Sadats upali laparakobs ik sasaulebi khteba, chomozurfaseba. Sasauli ari khiluli da sasauli aris ukhilavi. Itsit ramdeni ragatsa khteba, rotsa ეკლესიაში ღმერთის სიტყვა იქადაგება, როდესაც მოდიხართ ეკლესიაში. იცით რამდენი უხილავი სასაული ხდება ამ დარბაში, თუნდაც ამ წუთებში. Როცა ადამიანები ისმენენ ღმერთის სიტყვას და შიგნით რაღაცები იცვლება, ადამიანთა გულში, ადამიანის ცხოვრებაში იმსხვრევა სიმაგრეები, გულები თავისუფლდება სიმძიმისგან. მოდის ადამიანი ეკლესიაში დამწუხრებული, მოდის ადამიანი ეკლესიაში პრობლემით. Ragazza atsukhebs shinaganat da mas es misi sitqva romelis sitqvas aris mistvis natkvami da is khudeba rom upali daelaparaka mas is tavisupleba ghebulobs tavisuplebas gankurnebas gantavisuplebas ghebulobs sitqvas tavisi tskhovrebistvis gan es qoloferi sasauli arari uplis gan uamravi sasaulebi khteba eklesiashi khiluli tu khilavi radgan sadats gmertia სადაც ღმერთის სიტყვა იქადაგება. ღმერთის სიტყვა, რომელსაც მოაქვს უფლისასწაულები ჩვენ ცხოვრებაში. ამინ. უქადაგეთ ადამიანებს ღმერთის სიტყვა. შემდეგ როდესაც ვაგრძელებ ჩვენ სიტყვას. მეხუთე თავი გველაპარაკება. Და მინდა ამ სიტყვას კარგად მოусმინო თქვენ, აქტუალური არის შემოზრფასება. ხოლო დროზე და ვადებზე საჭირო არ არის რაიმე მოგწერო ძმებო. ვინაიდან თქვენ თვითონაც დანამდვილებით იცით, რომ უფლის დღე ისე მოვა, როგორც ქურდი ღამით. დაუკვირდით ამ სიტყვას. ხოლო დროზე და ვადებზე. ნახეთ, როგორ აქტუალურ საკითხზე ელაპარაკება თესალონიკელთა ეკლესიას. ისე ელაპარაკება მათ, რომ ისე კი არ ლაპარაკოს მომავალში, ჩვენ დარჩენილი ცოცხლებში ვინც ვიქნებით. აი ასე ელოდებოდნენ. მაგრამ მიუხედავად ამისა, აი ამ მუხ შეულება ხოლო დროზე და ვადებზე. საჭირო არ არის რამე მოგწეროთო ძმებო დროზე და ვადებზე. მოციქული პავლე არ ლაპარაკობდა დროზე და ვადებზე. თუ არ ლაპარაკობდა მოციქული პავლე დროზე და ვადებზე, მე ვერ ვილაპარაკებ დროზე და ვადებზე. მაგრამ შემდეგ წერია, ვინაიდან თქვენ თვითონაც დანამდვილებით იცით, რომ უფლის დღე ისე მოვა, როგორც ქურდი ღამით. როგორც ქურდი ღამით მიუთითებს რაზე? მოულოდნელობის ეფექტზე. Tobit am sitqit gamartleba ki ar ari kurdobisa magaliti ro moiqana ak aris moulodnelobis efektze laparaki rom ise moulodnelad mova ise moulodnelad mova rogorts kurs rom arelodeba adamiani game ise dros modis kurdi rots adamian zinavs rots adamianebi mizinebul mdgomareobashi arian amitom irchevem khol min periodes rots adamianta სიფხიზლე მოდუნებული არის. Და იესომ თქვა, ისე მოულოდნელად იქნება ეს ყველაფერი, როგორც ქურდი მოდის ღამით. როდის მოხდება ეს პერიოდი? იცით, აი შემდეგი მუხლი არის საინტერესო მუხლი კიდევ, რადგან როცა იტყვიან მშვიდობა და უსაფრთხოებაო, მაშინ დაატყდება თავს მოულოდნელად განადგურება, როგორც ფეხბურთის მშობიარობის ტკივილები და ვერ დააღწევენ თავს. დაუკვირდით, ჩემო ზურფასაც მოვოდოდება. აქ არ არის ჯერ რას მივოქციოთ ყურადღება, აქ არ არის ნათქვამი,
როცა იტყვითო ამასაც აქვს მნიშვნელობა როცა იტყვიან ვინ იტყვის ქვეყნიერება როცა ქვეყნიერება იტყვის მშვიდობა და უსაფრთხოება არისო მაშინ დაატყდებათ თავს კი არ დაგვატყდება დაატყდებათ თავს მოულოდნელად განადგურება როგორც ფეხბურთის მშობიარობის ტკივილები და ვერ დააღწევენ თავს როდესაც მსოფლიოში ძვირფასება იტყვიან ტელევიზია პრესა საზოგადოება როცა იტყვიან მშვიდობა და უსაფრთხოება არისო აი ამ მუხლის მიხედვით მაშინ მოვა სამჟავროს დღე ჩვენ ადამიანები მიდრეკილი ვართ იქითკენ აბა დააკვირდით თუ ასე არ არის რომ როცა ცუდი სიახლეები გვესმის ჩვენ მაშინ ვამბობთ ხოლმე ჩვენ ამ სიტყვას რომ ალბათ დგება დასასრული როცა კარგად მიდის ცხოვრება მაშინ ვამბობთ რომ დგება დასასრული მაშინ გვახსენდება როდესაც რაღაცა ცუდი ხდება დგება დასასრული როცა გვესმის ომების შესახებ კი ბატონო ეს ყველაფერი შეიძლება ნიშნებია მაგრამ სიტყვა ამბობს როცა ჩვეულაპარაკობთ იესოს მოსვლაზე არა გვეზვიროს ერთმანეთში იესოს მოსვლა უფლის დღე სამჟავროს დღე და არა გვერიოს ერთმანეთში ეკლესიის ატაცება მაგრამ როცა ვლაპარაკობ ჩვენ ქრისტეს მოსვლაზე როცა სამჟავროზე ვლაპარაკობ ჩვენ აქ წერია ჩამოძვირფასებო რომ როცა იტყვიან მშვიდობა უსაფრთხოება როცა ამოისუნთქებენ ადამიანები და იტყვიან აი დამთავრდა ყველაფერი აი მაშინ მოვა სამჟავრო მაგრამ ჩვენ მიდრეკილი ვართ რაღაცა მოხდა არ იქა უფალი მოდის არა ჯერ არ მოდის როცა მშვიდობა და უსაფრთხოება მაშინ იქნება ეს მაგრამ შენ როდის იქნები წაყვანილი ამაზე სიფხიზლე გჭირდება ასე ამბობს წერილი მშვიდობა და უსაფრთხოება დღეს მსოფლიო მშვიდობაზე ლაპარაკობს მაგრამ ჯერ მშვიდობას ვერ ხედავთ ჯერ ხედავთ რომ ადამიანები გაშმაგებული შეიარაღება მიდის ამომს ის მოყვება რომ შეიარაღებას უფრო მეტად გააძლიერებენ ხომ არ გონიათ რომ უცბად მშვიდობა მოვა არის პერიოდი როცა არეულობებია და მსოფლიო მშვიდობაზე ლაპარაკობს მშვიდობა მშვიდობა ყველა მშვიდობაზე ლაპარაკობს და როცა ეგონებათ რომ უკვე მიაღწიეს მშვიდობას წერილი ასე ამბობს მაშინ მოდის სამჟავრო მაშინ მოხდება რაღაც განდგომილების ზემოვა ურჯულოების ზემოვა რომელიც უკვე ქვეყანაზე არისო იმპერიოშიც ლაპარაკობდნენ უკვე ქვეყანაზე არის მაგრამ ჯერ კიდევ შემკავებელი არის ქვეყანაზე ასე ამბობდა მოციქული პავლე როცა შემკავებელი გაიყვანება წრიდან მაშინ გამოჩნდება ურჯულოების ძე ამიტომ ჩამოძვირფასებო ეს ოთა ღრმა შესწავლის საგანია მაგრამ მე უბრალოდ მინდა დღეს ვინ უგეშოთ ერთით რომ ჩვენ ერთი რამ უნდა ვიცოდეთ ყველაფერი უფლის კონტროლს ექვემდებარება ყველაფერი მის ხელშია ქვეყანაზე არის ბოროტება რომელიც ვლინდება მაგრამ ღმერთი ამ ყველაფერს შემოძვირფასებო ტანჯვა ქვეყანაზე ომია უბედურება არის თუ რაც არის ეს არ არის უფლისაგან მაგრამ უფალი ამ ყველაფერს თავისი მარადიული გეგმების მიხედვით დაარეგულირებს იმიტომ რომ ადამიანები ასეთ დროს გულმოდრეკილები ხდებიან ცეცხლი როდესაც არის ცეცხში იწმინდება რაღაცეები ცეცხში იწვება რაღაცეები მაგრამ ცეცხში იწმინდება რაღაცეები ღმერთი წმენს დღეს ამ ქვეყანას და ხდება რომ ის განსასწელები ის უბედურებები რომელიც მოდის ეს ცუდია მაგრამ სოფლიო იცვლება ქვეყნიერება იცვლება ამიტომ ჩვენ სანამ აი ამ ქვეყანაზე ვცხოვრობთ რაც კი ხდება ამ ქვეყანაზე ამ ყველაფრის გავლა გვიწევს ჩვენ ამ ყველაფერში მონაწილეები ხდებით მაგრამ აი ამ ყველაფერში ჩვენ უნდა შევიდარჩუნოთ ჩვენი ჯანსაღი აზრი, ჯანსაღი შეხედულებები, ჯანსაღი ურთიერთობები უფალთან რას თავარია. ეკლესია მარილი უნდა იყოს და სინათლე ამ ქვეყანაზე. ეკლესია არ უნდა მიემხროს სიბნელეს, ეკლესია ყოველთვის სინათლის ხარეზე უნდა იყოს. და როდესაც სინათლის ხარეზე ხარ შეიძლება შენ განსასწელიც კონდეს, შეიძლება დაიტანჯო კიდე, შეიძლება დევნას კონდეს. იმიტომ რომ შენ სინათლის ხარეზე ხარ და ქვეყნიერება სიბნელეშია და სიბნელეს მხარი ეკლესიამ არასდროს არ უნდა დაუჭიროს. ამენ, ამენ. დიდებული არის ჩვენი უფალი. შემდეგ წერია ასეთი მუხლი. მაგრამ თქვენ ძმებო,
სიბნელეში არ იმყოფებით რომ ქურდი ვიწამოგეციო დღე ვინაიდან თქვენ ყველანი სინათლის შვილები ხართ და დღის შვილები არც ღამისანი ვართ არც სიბნელისა ეს ტექსტი გველაპარაკება ჩვენ რომ სინათლის ძეები ვინც სიბნელეში არ ცხოვრობს იმ დღეს არ დაიღუპებიან იმიტომ რომ წერია ვინაიდან თქვენ ყველანი სინათლის შვილები ხართ და დღის შვილები არც ღამისანი ვართ არც სიბნელისა სიბნელეში არ ვიმყოფებით ჩვენ რომ ეს დღე ქურდივი წამოგვეწიოს აი ამ ტექსტის აზრი უფრო სწორად რომ თქვათ უფრო უბრალოდ აქ არის რომ ქურდი ვერ წამოგეწევა ვერ დაგიჭერს იმ დღეს იმიტომ რომ შენ სიბნელის შვილი არ ხარ შენ სინათლის შვილი ხარ ამიტომ ნუ დავიძინებთ როგორც ხვები არამედ გვეღვიძოს და ვიფხიზლოთ ვინაიდან ძინარებს ღამღამობის ძინავთ და ლოთები ღამით თრებიან ნუ დავიძინებთ მოციქული პავლე ძვირფასებო ჩვენ გვაფრთხილებს რომ აი აქ სანამ ამ ქვეყანაზე ვართ ჩვენ არა ვართ ძვირფასებო რისხვის შვილები ჩვენ სინათლის შვილები ვართ სიბნელის შვილები არა ვართ და მოციქული პავლე გვაფრთხილებს და გვეუბნება რომ ნუ დავიძინებთ როგორც ხვები არამედ გვეღვიძოს ვიფხიზლოთ ეს ნიშნолоვანი და სერიოზული გაფრთხილება არის დღეს მორწმუნეებისთვის ამას ელაპარაკება სინათლის შვილებს რომ ჩვენს როგორც სინათლის ძეები არ უნდა დაგვეძინოს მე მგონი ხვდებით რომ აქ ფიზიკურ ძილზე არ არის ლაპარაკი არ უნდა დაგვეძინოს ჩვენ უნდა ვიფხიზლოთ ზურფასებო იმიტომ რომ ჩვენ სინათლის შვილები ვართ. როცა ვლაპარაკობ ჩვენ ზურფასებო, აქ ისეთ არის თუ ფხიზელნი ვიქნებით და სინათლეში ვიცხოვრებთ, ჩვენ არ ჩავცვიდებით განსასწრებში. როცა სიფხიზლით ვიქნებით ჩვენ და სინათლეში ვიცხოვრებთ, ჩვენ არ წამოგვეწევა ის დღე, როგორც ქურდი, როგორც მპარავი. მოულოდნელობის ეფექტი იქნება, მაგრამ შენ ზიანს არ განიცდი. იმიტომ რომ ღმერთის შვილი ხარ. მე ახლა არ განვიხილავ იმ ვერსიებს, როდის იქნება ატაცება, ესე იგი, 7 წლიან გასაჭირამდე, შუაში თუ იმის შემდეგ სამი ვერსია არის. მე არც ერთზე არ ვაპირებ ახლა ლაპარაკს, მე უბრალოდ კითხულობ რა წერია და ერთი რამ ცხადი არის, როდესაც არ უნდა იყოს ეს, როცა არ უნდა იყოს. რომელი ვერსიაც არ უნდა აღმოჩნდეს სწორი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორც არ უნდა იყოს. აი ეს მუხლი აქტუალურია სამივე შემთხვევაში იფხიზლეთ. ნუ დაგეძინებათ. ღვიძარენი იყავით თქვენ. ეს არის ეკლესია, რაზეც უნდა იფიქროს, იმაში კი არ უნდა ხარჯოთ დრო რაღაც უაზრო პოლემიკებში, მაგრამ იფხიზლე, ღვიძარე იყავი შენ ცხოვრებაში. როცა არ უნდა მოვიდეს ის დღე, შენ ძინარი არ ახარ. შენ არ წამოგეწევა ისე უცაბედად. უცაბედად მოვა. მაგრამ შენთვის ეს უცაბედი არ იქნება, იმიტომ რომ შენ ყოველ დღე აი ამ რეჟიმში ცხოვრობ, მოლოდინი, სიფხიზლე, სინათლის შვილი ხარ. ღმერთს დიდება ამისთვის. შეიძლება თქვა პრაქტიკულად, რას ნიშნავს ეს, რა ქონდა პავლეს ხედველობაში, როგორ უნდა ვიყოთ სინათლის ძეები? და აი ამ მუხლში ძალიან უბრალოდ წერია, პირველი მეხუთე თავის მერვე მუხლი, მაგრამ ჩვენ რა კი დღის შვილები ვართ, ვიფხიზლოთ და შევიმოსოთ. და აქ არის სამი რამ. რასაც მინდა გავამახვილო ჩვენი ყურადღება. აი ამ სამი რამით თუ ვართ შემოსილები ჩვენ, ეს სიფხიზლის ნიშანია. ეს სინათლეში ცხოვრების ნიშანია. იმიტომ რომ წერია, მაგრამ რა კი დღის შვილები ვართ, ვიფხიზლოთ და შევიმოსოთ. რწმენისა და სიყვარულის აბჯარი და ხსნის იმედის მუზარადი. სამი რამ: რწმენა, სიყვარული და ხსნის იმედი. აი ამ მუხში არის გამახვილებული ყურადღება, რომ რადგან ჩვენ ვართ სინათლის შვილები, უნდა ვიფხიზლოთ და შევიმოსოთ აი ამ დროს რწმენის და სიყვარულის აბჯარი და იმედის ხსნის იმედის მუზარადი. ჩვენ აი ეს სამი რამე თუ ჩვენ ცხოვრებაში გამუდმებულად ვაპრაქტიკებთ აი ამ სამ რამეს და თუ ჩვენ ცხოვრებაში გამუდმებით ვირფასებო ჩვენ ცხოვრობთ ამაში. მაშინ ჩვენ ფხიზლა დავართ.
Shenz bekhla u amravi punktebi da sagitkhebi kidev shegvzlia amis irgule chven chamozerot me sam ziritadze ulaparakob pirveli ras tkvi rtsmena chven unda vendobodet volomde da qualaperši gmerts rtsmena es salketema aris rtsmenaze sheizleba chven vilaparakot da gaqvetilebi chavatarot magram tavari azri rtsmenis aris is rotsa shen endobi gmerts rotsa shen endobi upals როგორ განავითარო შენი რწმენა? ღმერთის სიტყვაზე ფუძდება ჩვენი რწმენა. ღმერთის სიტყვა ის საძირკველი, რომელზეც ჩვენი რწმენა უნდა შენდებოდეს და ღმერთს უნდა ენდობოდე არანაწილობრივ. არაზოგიერთ საკითხებში, მაგრამ ბოლომდე ყველაფერში უნდა ენდობოდე ღმერთს. ამინ. ეს არის ჩვენი საუკეთესო დაცვა ტრის შემოტევებისგან. ჩვენს ცხოვრებაში იქნება განსასწრებელი, იქნება წინააღმდეგობები. Amaze khshirad gvesmis laparaki chven. Tskhovreba asi aris moqobili rom aravin ar shekpirebia chven, rom iavardebit mopenili gza ikneba. Ikneba kurtkhovebi tskhovrebashi. Ikneba nateli dgheebi tskhovrebashi, magra arunda dagvavistes chven, rom aseve ikneba gansastelebi, aseve ikneba tanjvebi, aseve ikneba qela adamians tavisebuli ragats ekneba, rashis unda gaiaros, rashis unda ganitsmindos. Rashis unda gamochtes misi mindoba uprisadmi chven bolomde unda vendobodet gmerts mi ukhedavod imisa rom glovi are khar upali ar shetsvlela mi ukhedavod imisa rom gaqirveba gak upali ar shetsvlela mi ukhedavod imisa rom sheizba shen avadumqopi khar da tkivilebs ganisti nu geshinia upali ar shetsvlela bolomde ndoba nishnavs imas rom shen bolomde unda gjeroda sheni uplisa ისე კი არა, როცა კარგად ახარ, მაშინ არის უფარი და როცა რაღაცა პრობლემა მოვიდა შენ ცხოვრებაში, რა, მაშინ ვეჭვი შემოვიდა, არის კი უფალი? ან ძალიან ხშირად რაში ცისდება ჩვენი რწმენა? ეს ისიც რა არის? ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, როცა გადაწყვეტილებებს ღებულობ შენ ძვირფასო ადამიანო, ამა თუ იმ სფეროში, ოჯახური საკითხი არის, ურთიერთობების საკითხი არის, ეკლესიურია, მსახურებრივია, ბიზნესია, თუ არ აქვს მნიშვნელობა, სადაც მოღვაწეობ, რას გადაწყვეტილებასაც ღებულობ შენ? არის თუ არა ის გადაწყვეტილება შენი? ნდობით გაჯერებული ღმერთის სიტყვისადმი. ნდობი თუ არა თუ ამ დროს ღმერთს? იცით, არის ხოლმე სიტუაცია, ადამიანი ფიქრობს, რომ აი ამ საკითხში ახლა ესე რო გადავწყვიტო, შეიძლება ზარალი განვიცადო. ასე რო გადავწყვიტო, შეიძლება უფრო მეტი მოვიგო. არის ხოლმე ხშირად ესეთი მომენტები. ადამიანები ფიქრობენ, ეს შეიძლება იყოს მატერიალურ სფეროში, შეიძლება სხვადასხვა სფეროში იყოს. მაგრამ თუ ღმერთის სიტყვა სხვანაირად ლაპარაკობს, ამ დროს შენი რწმენა რაში გამოიხატება? აი ღმერთს რო დაენდობი ისევ და იტყვი უფალო, მე შენ გენდობი. მე ისე გავაკეთებ შენ როგორც გინდა. აი ეს არის რწმენა, რწმენა ის კი არ არის უბრალოდ რო წამს ღმერთის სადღაცას არსებობს. ღმერთი რომ არსებობს, შენზე კარგად იცის ეშმაკმა. ხშირად ლაპარაკობთ ეშმაკი, სატანა. სატანა ზუსტად იცის რომ ღმერთი არის, შენ წამს, მაგრამ იმან ზუსტად იცის. იქიდან გაძევებული არის. ზუსტად იცის ის ყველაფერი, რაზეც ლაპარაკობთ ახლა ჩვენ. რა ელოდება მას. მაგრამ რწმენა მაშინ არის ფასეული, როცა შენ ენდობ იმას. ამიტომ ცხოვრებაში, ყოველდღიურ გადაწყვეტილებებში წინ დაიყენე უფლის სიტყვა. რამდენადაც გწამს უფლის სიტყვის და ენდობი, იმდენად ენდობი ღმერთს და ვიმახსოვროთ ეს. მე არ მჯერა იმ მორწმუნეების გულწრფელობისა, რომლებიც ამბობენ, მე მორწმუნე ვარ, მჯერა უფლისა, მაგრამ საქმეში და სიტუაციაში რო მიხვალ ახლოს და ინახავ, რომ ღმერთის სიტყვა სადღაც გვერდზე დარჩა და ისევ მორწმუნია. ისევ ამბობს, რომ ღმერთის წამს. ისევ შეიძლება გელაპარაკებოდეს გამოცხადებებზე, მაგრამ ღმერთის სიტყვა მიტოვებულია გვერდზე. გადაწყვეტილება არ მიიღო ღმერთის სიტყვის მიხედვით. სად იყო შენი რწმენა? რწმენა ღმერთზე ბოლომდე მინდობა არის. უნდა მიენდო მას. ქრისტემ ხოთქვა ასეთ სიტყვები, რომ ძეკაცისა, როდესაც მოვა ქვეყანაზე, იპოვის ორწმენასო. როგორ ფიქრობთ, რას ნიშნავს ეს სიტყვა? მორწმუნე აღარ იქნება ქვეყანაზე, ვისაც წამს ღმერთი? ამაზე არ არის ლაპარაკი. მორწმუნეებიც იქნებიან.
იქნებიან მორწმუნეები. ქრისტე ამაზე არ ლაპარაკობს, მაგრამ ქრისტე ლაპარაკობს იმ რწმენაზე, რომელი რწმენაც ენდობა ღმერთს ბოლომდე. მოდი მივენდოთ ღმერთს. ეს მიუღწეველი არ არის, შემოზრფასება. ხან შეგვეშლება. ამისი მაგალითები, ჩვენ მაინც და მაინც მოციქული პავლე არ აღჭირდება. ჩვენს გარშემო ზურფასება, ადამიანებმა რომლებმაც უკვე ცხოვრება გაიარეს უფალში, ჩვენი წინამდებარე თაობა, რწმენის გმირები, რომლებმაც იარეს ბოლომდე, განამათ შეცდომა არ ქონიათ, განადაცემა არ ქონიათ, განა ყოველთვის გამოიჩინეს ის რწმენა, შეიძლება რაღაც მომენტებში კიდევაც არ გამოიჩინეს, მაგრამ ისინი ფხიზლად იყვნენ და თავისი ცხოვრების სიცოცხლის საჭეს ისევ ასწორებდნენ ღმერთის სიტყვის მიხედვით და ბოლომდე გავიდნენ. ამას გველაპარაკება უფალი. აღარ გავაგრძელებ რწმენაზე, ალბათ გესმით, რომ რწმენა ეს მნიშვნელოვანი ადამიანის ცხოვრებაში და ჩვენი რწმენა ეს უნდა მაგრდებოდეს ღმერთის სიტყვით. იქონიეთ ურთიერთობა ღმერთის სიტყვასთან, შემოზრფასება. ღმერთის სიტყვა, დაწერილი სიტყვა იკითხეთ. ძალიან მძიმე დრო არის, შემოზრფასება. ადამიანებს არ უშველი ზრფასება დღეს ლამაზ-ლამაზი სიტყვების მოსმენა. კონდეს მოზიერობა ღმერთის სიტყვასთან. დაწერილი ღმერთის სიტყვა ამტკიცებს შენ რწმენას. იმიტომ რომ რწმენა მოსმენისგან არის. რაც უფრო მეტად თესავ შენს გულში სიტყვას, რაც უფრო მეტად თესავ ღმერთის დაწერილ სიტყვას შენს გულში, შენს გონებაში, ისიც რა ხდება ამ დროს? შენს გონებაში ცვლილებები ხდება. შენს გულში ცვლილებები ხდება. შენი რწმენა მტკიცდება, იმიტომ რომ ღვთის სიტყვაში არის ზალა. ჯერ ადამიანის სიტყვას რა ზალა აქვს ხოლმე? როცა ელაპარაკება ადამიანს, სიტყვას ზალა გააჩნია. ისიც რამდენად თამაგონებლად იტყვი სიტყვას, ხომ? მაგასაც ახლა რო ვაკვირდები ამ მოვლენებს, ორივე მხარეს გამოდიან განცხადებებს აკეთებენ. ერთი მხარე გამოდის, ლიდერი მათი და შთამბეჭდავი სიტყვა აქვს, გამარჯვების სიტყვა აქვს, იმედიანი. ხალხი უყურებს მას და მათი რწმენა გამარჯვებისადმი მტკიცდება. ეს ხო თვალნათელი ფაქტი არის. განამ დროს იმ ლიდერს არ ეშინია? შეიძლება მის გულშიც არის რაღაცეები, მაგრამ იმედიან სიტყვას ამბობს და ხალხს ჯერა. გამოდიან ქალაქის მერები და ლაპარაკობენ და იმ ქალაქში მაცხოვრებელ ადამიანებს მათი ჯერათ და მიყვებიან. ეს სიტყვის ზალა, ზურფასებო. სიტყვის ზალით რევოლუციები მომხდარა, სიტყვის ზალით წყობები დაემხო. სიტყვაში ზალა. რასაც ადამიანები სწორი ლოზუნგი შეიმუშავა ადამიანმა, რომელიც ხვდება ადამიანთა გულებს, მიყვა მას, აღიარეს, ლაპარაკობენ ამაზე, წერს პრესა, ტელევიზია ლაპარაკობს, ადამიანები მიმართულებით მიდიან. ეს არის. მინდა ამ მაგალითით ერთი რამე გაჩვენოთ, რომ თუ ადამიანის სიტყვაზე ზეგავლენა გააჩნია, რამდენად დიდი ზეგავლენა აქვს უფლის სწორ სიტყვას, რომელიც ითესება ჩვენს გულებში, ჩვენს გონებაში. ამ დროს იცით რა არის, როცა ღმერთის სიტყვა ითესება, ვერც ერთი ადამიანური ლოზუნგი, რომელიც არასწორისკენ მიგითითებს შენ, შენზე ვერ იმოქმედებს. იმიტომ რომ შენი რწმენა ღმერთის სიტყვის საფუძველზე არის და შენი რწმენა გაჯერებულია ღმერთის სიტყვით. იესო ამბობს, რომ ვაჟკაცურად იდექითო. იესო რწმენას გვიმაგრებს, იესო მაგალითს გვაძლევს. მან გაიარა ეს გზა და რაც უფრო ხშირად ჩვენი რწმენის ლიდერის წინამძღოლის სიტყვებით ვიკვებებით და უსმენთ მას, იმდენად ძლიერები ვარ ჩვენ. რაც უფრო მეტად იესო ქრისტეს ჩვენი რწმენის წინამძღოლს მიყვებით და მის სიტყვას უღრმავდებით, მისი სიტყვა ცარიელი ლოზუნგი არ არის. ის მოკვდა ჩვენი გულისთვის, მან ყველაფერი გაიარა, გაიმარჯვა კაცობრიობის მტერზე და ის მართავს დღეს ყველაფერს და მის ხელში არის ძლიერება და ის გვეუბნება, მე მოვალ. მე მოვალ იმ დროს, როცა არ მელოდებიან, მაგრამ თქვენ ჩემო შვილებო, ამით ამბობს ამ სიტყვით უფალი, თქვენ არ ახართ სინათლის სიბნელის ზეები. სიბნელეში მყოფ ხალხს წამოეწევა ის დღე, როგორც ქურდი ღამე მოულოდნელად, როცა არ ელოდებიან მას. მაგრამ თქვენ სინათლის შვილები ხართ, ამბობს უფალი. თქვენ ჩემი შვილები ხართ, ამბობს უფალი. ამიტომ დღეს მოგვიწოდებს უფალი, აი ამ ქვეყანაზე იმისკენ კი არა, იმაზე ვიმსჯელოთ, როდის მოვა, რომელ წელს იქნება, მაგრამ ჩვენ ვილაპარაკოთ და ვიფიქროთ იმაზე, როგორ ვიფხიზლოთ, როგორ შევინარჩუნოთ რწმენა. არა გასამართლებით ერთმანეთისადმი, მაგრამ ჩვენ როგორ შევინარჩუნოთ ეს რწმენა, იმიტომ რომ ჩვენი რწმენის სინამძღოლი უფალი იესო არის. მიუყვეთ მის სიტყვას, მოუსმინოთ იესოს
Christe sitwas isarieli lozungebi ar aris. Ieso Christe rasats ambobda imas aketebda. Da is moguzodobs dges chven. Da didi betnierebaa. Miqve Ieso Christes nakvalebs. Mousmino Ieso Christes sitwas. Mis msakhurat gruznobde tavs. Chemozurfasoba mi arvitsi. Christianoba imitob ari khorme gamumshrali zogirti adamianis khovrebashi rom tavs ver gznobs gmertis shvilat da msakhurat. Chven unda vigznot tavi gmertis shvilat da msakhurat. Gmertis tanamshrulvad am koqanaze. Ise ki ara gmertis adgasas arsebobs ara. Gmertis adgasas arsebobs es qolas tsams. Gmertis sheni tsinamzgoli. Ieso sheni megobari. Ieso, vis gwerdita shen dadihar, visats esaurebi, elaparakebi, visi sitqitats ikwebebi da visats miqwebi shen ugan. Ai es badebs gantsdas, sipkhizlisas, rom shen mdzinari arahar, shen gvizare khar, shen Ieso Khristestan moziareobashi khar, is martav shen azreb, shen zguleps. Gmers dideba da madloba amistvis gmertis ero. Ipkhizlet ambos upali. Tkuen sibneli shulebi arahart. Tkuen sinatlis shulebi khart ambobs gmerti amen. Meore ra chven tskhovrebashi unda gvaqsovdes chven. Ra chveni sipkhizlisvis ari saqiro. Siqvaruli. Rats unda gaqsovdes shen tskhovrebashi pirveli. Gmer zalian uqar khar shen. Ise ki ara zogadat gmerti siqvarulia. Gmert mas sheiqvara mteli kveqnieba da ise sheiqvara rom misa tavisi mkholo chobili ze Ieso Khriste. Rata qoveli misi morzmune ar daiqobos. Modis orad miwademno dges adamianebi iqanebmen khon miam sitqas arasorad gmertis siqvarulia da miukhedaod imis adamianebi asulobben tu ara gmertis nebas gmert imdenat siqvarulia rom qola gadarchenili viknebit chemozurpasobo gmertis siqvarulia aris magram samjavros dgesi ari laparaki gmertma ro sheiqvara kveqniereba achvena tavi siqvaruli Ieso Khristeshi magram tu adamianebi ar miigeben am did msqveplos გაღებულს და ღმერთის მიერ მირთმეულ ძღვენს, რასაც ქვია გადარჩენა, მაშინ ადამიანებს ელოდებათ სამსჯავროს დღე და ეს კანონზომიერი არის, ამაში უსამართლობა არაფერი არ არის, ღმერთი სამართლიანია. მაშ როგორ გავიგოთ ეს? ამ მუხში ნათლაწერია, ისე შეიყვარა ქვეყნიერება, მისა თავისი მხოლოდ ჩობილი ძე, რათა არც ერთი მისი მორწმუნე არ დაიღუპოს. Mazdet morzmunozia laparaki. Ekhla kveqnierebazi ari sitqa Ieso mtsargzavna motsikulebi da tkva ukhadaget. Vins irzmunebs da moinaniebs gadarcheba, vins arada daiqupeba. Dges ikadageba khvtis sitqa. Sherosa khvtis sitqas kadagebi Iesos motsikuli khar. Iesos sargzavneli khar. Adamianebs e laparakebi Iesos shesakheb da shen amit gmertis sakmes aketeb adamiano. Moinania. Makofiliari upali ar moinania im adamianma shen sitqa miitane ikamde upali shenit kmaqofilia magram kidev erti rame unda gitkhrat razets titon Ieso mtkva es grznoba ar ari ekhla rasats gelaparevit itsi siqvarulis akhasiatebs khome kho grznobaa da ai khadakhan adamianebi siqvarulis cheshmarit azrs astebian khome da gadaqavt kholod grznobebshi magram Ieso mitsit ra tkva mamas uqvar khar tken titon Personalurat morzmuneebi itsit ristvis, idor tken miiget misi mkholot chobili ze. Gmers gansakutrebulad uqvars tavisi shulebi. Gmertma sheiqvara kveqniereba, magram uqoret gmertma mashin shegiqvara rotsa tsodvili iqavi. Da dges rotsa shen Ieso Khriste miighe. Gmertis siqvaruli upro gaghrbavda shens mimart. Upro svanairi gaghta. Marto bavshi romelis ibadeba. სიყვარულით არის გარემოცული. მაგრამ როდესაც ის ბავშვი იზრდება, თვითონაც აფრქვევს სიყვარულს თავისი მშობლისადმი. და ეს უფრო ტკბილია მშობლისთვის შემდეგ. დებით? ღმერთმა ეს სიყვარული ჩვენ და მიგად მოაფრქვია, როგორც ახალშობილებზე და ეხლა ღმერთი ჩვენგან ელოდება ჩვენ სიყვარულს მისდამი. ამინ. და მეორე მხარე, რომელიც ამაზე არის გადაბმული, ჩვენ უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი. გვიყვარდეს ჩვენ გვერდით მდგომი ადამიანები. ორამ წარი არის ხოლმე ჩვენთვის ეკლესიის მწყემსისთვის, როცა ვხედავ ადამიანებთან ურთიერთობა მიწევს, როცა მიწევს ორი ადამიანის მორიგება ერთმანეთთან, როცა მიწევს მორწმუნისთვის თქმა იმისა, რომ აპატიე შენი და არის, შენი ძმა არის,
როცა მიწევს ადამიანებისთვის იმის შეგონება, რომ როგორ უნდა გავუგოთ ერთმანეთს. სხვადასხვა ხასიათის ადამიანები ვართ, სხვადასხვა ოჯახებში გაზრდილები ვართ, სხვადასხვა აზროვნებაში, სხვადასხვა მენტალიტეტით გაზრდილი ადამიანები ვართ, სხვადასხვა განათლება, სხვადასხვა შეხედულებები. ასე არ არის? Და მთავარი ისიც რა არის? Მე არ ამირჩევი ხარ შენ. Და შენ არ აგირჩევი ვარ მე. Ალბათ არჩევანი რო ყოფილიყო შეიძლება ბევრ თქვენგან შემნაირი კაცი მეგობრად არ აერჩია. ან მე არ ამერჩია ბევრი ვისაც ვიცნობ დღეს. Ჩემზე რო ყოფილიყო არჩევანი, მაგრამ იცით აქ რა არის? უფალმა აგვირჩია ჩვენ. უფალმა დაგვაყენა ჩვენ. უფალმა შეგვიყვარა და ჩვენ გვეუბნება შეიყვარეთ ახლა ერთმანეთი. შეიყვარეთ როგორი? როცა წმინდები იქნებით შეიყვარეთ როგორებიც ხართ ისეთი ერთმანეთი. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ასეთებად უნდა ვრჩებოდეთ, მაგრამ როცა სიყვარულზეა ლაპარაკი, შევიყვაროთ ერთმანეთი. შეიყვარე შენი ძმა, შენი და. ყოველთვის გიხაროდეს მისი წინსვლა, მისი წარმატება. Ну შეგშურდება მისი, ну რაფერი. Ну გაასამართლებ, ну ილაპარაკებ მას, ის შენი ძმა არის, ის შენი და არის. ურთიერთობა, სიყვარული. ეს ისიც რა არის, შემოძრფასებო? Arazos არ გვეუბნება უფალი, რომ არ გაწყენინებთ არავინ. მოთმინება. ერთხელ ამაზე რო ელაპარაკებოდნენ ერთ ძმას, პეტრესავი თქვა, რომ რამდენჯერ ვაპატიო, არ ვთქვია, მაგრამ აღარ ამყოფნის ეს მოთმინება და რა ვქნაო? Თუ მოთმინება არა ყოფნისო, ქართულად სულგრძელობა არის ეს სიტყვა და რუსულად არის დალგაწირფენიე. ეს ნიშნავს რა? დიდხანს მოთმინება. Ანუ გამუდმებული მოთმინება, მოთმინება და კიდევ მოთმინება. ამას სულგრძელობას ვეძახი ჩვენ ქართულად. შემოძრფასება. განაცხოვრებაში არ იქნება მოსათმენი? განაურთიერთობებში პრობლემა არ დაიბადება? პავლეს და ბარნაბას ურთიერთობაში დაიბადა პრობლემა, როცა გაიყო მათი გზები. მაგრამ ისინი ძმებად დარჩნენ ჩანს მომავალში. პავლემ პეტრე ამხილა, მაგრამ ისინი ძმებად დარჩნენ. პრობლემები შეიძლება იყო და იქნება, სადაც ადამიანები არიან, მაგრამ ერთი რამ გახსოვდეს, გიყვარდეს. და ამ შემთხვევაში სიყვარული მარტო გრძნობა არ არის. წაიკითხე პირველ კორინთელთა 13-ე თავი და ნახე როგორი არის სიყვარული. იქ არის თვისებები და თუ გინდა სიყვარული გქონდეს, ჯერ გრძნობას კი უნდა უწყებ გულში ძებნას. აი ასეთი გავხდე და მე ვიქნები არა. დაიწყე ასე მოქმედება. სიყვარული სულგრძელია, გამოიჩენე სულგრძელობა. სიყვარული არ ყოყოჩობს, დაიჭირე შენ თავში ყოყოჩობა და ინდობლე თავი. სიყვარული ამას აკეთებს, ასე მოიქეცი, თავისას არ ეძებს. ურთიერთობებში ნუ ეძებს შენთვის რა არის სასიამოვნო, რა შენ ძმას და ასე სიამოვნება ის გააკეთე. სიყვარული უფლისა გამცემი სიყვარული არის და კორინთელთა მიმართ რო ვკითხულობ ჩვენ, აქ არის ნაყოფები გაცემისა. როცა ასე დაიწყებ მოქმედებას, გრძნობა არსად არ მიდის. უფალი მოქმედებს შენს გულში. იმ მოქმედეს სწორედ და გიყვარდეს ყველა, ვინც შენს გარშემო არის. და ამაში შენ იფხიზლე ყოველდღიურად. მესამე, რაზეც თქვი ჩვენ, იცხოვრე ხსნის იმედით. ერთი მაგალითი მოგიყვანეთ ადრეც, რაც სიყვარულს შეეხება. დღეს ღიმილით ვიხსენებ ხოლმე მას და მე და ის ძმაც ღიმილით ვიხსენებდით, ყოველთვის ახლა უფალთან არის. მორწმუნეობაში ეს იყო ჩემი პირველი კონფლიქტი, რომელიც მომივიდა ადამიანთან. მორწმუნეობაში გულისხმობ. ძმასთან. არ ვიცი რამდენი წელი გავიდა იმის მერე, მინიმუმ ალბათ 30 წელი გავიდა. დღესაც რომ მკითხო ახლა, აი მაშინ რო კონფლიქტი მოგივიდა, შენ მართალი იყავი? ვინ იყო თქვენ შორის მართალი? დღესაც გეტყვით რომ მე მართალი ვიყავი. იმიტომ კი არა რომ ვჯიუტობ, ასე მგონია დღესაც რომ მართალი ვიყავი. და როცა ეს კონფლიქტი მოგივიდა ჩვენ, წამოვედი სახლში, აღარ შემიძლია, ვეღარ ვისვენებ, გადავხარშე თავში, ყველაფერი დავალაგე თავის ადგილზე, ანალიზი გავუკეთე. მე რაში ვტყუოდი? ჩემი დანაშაული ვერ დავინახე. Კიდევ გადავახარისხე ჩემში, დავალაგე ყველაფერი ფაქტები, კიდევ ვერ დავინახე ჩემი დანაშაული. მართალი ვარ, მაგრამ ამან მე შვება არ მომცა. მთელი ღმი არ მეძინა.
ასეთი რამე ურწმუნოებაში წარმოსვლიო, ხედავ რომ რაღაცა სიძულვილი შემოდის გულში. Და დილითავდექი და მივიღე გადაწყვეტილება. Უფალო არ დავეცებ ვინ არის მართალი ჩვენ შორის. Და იცით რა დამეხმარა? ჩემი მწყემსის სიტყვა გამახსენდა. Როცა ვიჯექი ერთხელ ორი ადამიანი დაობდა და უყურებდა. Მე ხასიათი მაქვს ისეთი რომ შეიძლება იმ დროს გაუბრაზდე ხო ამოვიღო, ავიმაღლო ვიღაცას დაუყირო. Მაგრამ ისეთი ადამიანი იყო. Წემსი მის ხმამაღალ სიტყვას მარტო კათედრასთან გაიგებდით. Კადაგების დროს. Ისე ქონდა ხოლმე ძველი მორწმუნე თუ ვინმე არის დამეთან ხმება აქ ვისაც ახსოვს. Მისი ხმა იყო ყოველთვის სხვანაირი. Უყურებ მეთქი, რას იზამს მეთქი ახლა ნეტა. Ერთ შეხედა, მეორე შეხედა. Და მაინტერესებს ძალიან რას იზამს და ბოლოს უთხრა. ძმებო, წერიაო, რატო არ გინდაო დაზარალებული დარჩე? Იმიტომ რომ ორი ადამიანი დაოს და თავის სიმართლეს ლაპარაკობენ ხანდახან ვერ არკვევ რობერია მართალი მათ შორის. ყველა მართალია. Მაგრამ რატო არ გინდა თუ დაზარალებული დარჩე თო ძმებო? Და ეგ სიტყვა გამახსენდა. Და ვთქვი, უფალო არ დავეძებ ვინ არის ჩვენ შორის მართალი. Მე დაზარალებული დავრჩები. Მივალ და ბოდის მოუხდი. მივედი პარასკევის მსახურება იყო და ესე მიმდინარეობდა სიტყვა, მე ლოცვა და ძმა გაბრიელი იყო ეკლესიის დიაკვანი იყო მაშინ წყემსის დამხმარე. Და ესე იცოდა ხოლმე რომ იქვე გვანიშნებდა ხოლმე პირველი შენიტყვი, მეორე შენიტყვი, ესე გადმოქედავდა ხოლმე და შემომხედა და პირველი მანიშნა. Მაგრამ მე ვკითხულობ, შენი ძღვენი სამსხვერპლოსთან დატოვე თუ ვიღაცას რამე შენ საწინამდე გვაქვს? ქადაგებისთვის თუ არ ამცხელოდა მაშინ? თავი გავიქნია უარი უთხარი, გაუკვირდა ამ კაცს. უარი არასდროს არ ვითქვია ქადაგებაზე. გამომხედა და კიდე ერთხელ მანიშნა. Არა მეთქი. ვერ გაიგო, მიტრიალდა იმ ძმისკენ. იმას ანიშნა, იმანაც უარი უთხარა და ისიც არ ამბობდა უარს ქადაგებაზე არასდროს. Ამ ხანს რა მოუვიდა? ვერ გაიგო ძმა გაბრიელმა. Ну თვითონ ჩაატარეს ახლა. კრების მე მივედი და მეუბნები ძმაო მეთქი. მე არ დავეძებ ჩვენ შორის ვინ იყო მეთქი მართალი. მე ვთქვი მაპატიე მეთქი. შე რა შუაში ხარ როგაც? მე ვიყავი დამნაშავეო, მე მაპატიეო. და ჩავეხუტეთ ერთმანეთს. განა იმის მე კამათი არ მოხსულია? რამდენის გინდა? ის ჯიუტი, მე ჯიუტი ვიყავი, ის კიდე რაღაცნაირი აი პირდაპირი კახელი რო არის ხოლმე რა, რო არა ფიქრობს და ისე რო გეუბნება. მე კიდე ჯიუტი ახლა. თუ კარგად მეტყვი გავიგებ და თუ ისე მითხარი, ცოტა დრო მჭირდება და ჩვენს იმის მერეს ხონია კამათი, მაგრამ ესეთი გაკვეთილი იყო ჩვენთვის. ხო ვიკამათებდით მე? გაგვეცინებოდა ისე ერთმანეთს. მხარში წავარტყავდით, ხელს გადავეხოვოდით და ვაგრძელებდით გზას, ერთად დავდიოდით, ხაზაგებდით ხოლმე. არაფერი აღარ მოხდარა ჩვენ შორის. განა იმიტომ რომ კამათი აღარ იყო. კამათის ყოფილა, ასთა განსხვავებაც ხონია ჩვენ ერთმანეთში, მაგრამ ის კარგი გაკვეთილი იყო ჩვენთვის, სიყვარული. არაფერმა არ უნდა გააფუჭოს ჩვენი ურთიერთობები. არ არის ღმერთისგან შემოზრფასება. მე სიმართლეს ვლაპარაკობ ხანდახან ინზახიან ხოლმე. მე მართალი ვარ, სიმართლეს ვლაპარაკობ. და იცით ყველაზე მეტი განხეთქილება ეკლესიებში რაზე მომხდარა? წადით ნებისმიერ. ნებისმიერ ადამიანს, რომელიც მიამბოხე არის და ეკლესიის გამხლეჩი, შეეკითხე, რატო მოხდა ეს? თელი თეორიები ექნება. რამდენად მართალი იყო? რამდენად ღმერთი მოქმედებდა მის მხრიდან და ვიღაცებმა ვერ გაუგეს, ვიღაცებს შურდათ მისი? არა და მოტივი რა არის? ვითომ სიმართლე? და ყველა განხეთქილება სიმართლის სახელით არის მომხდარი. გადახედეთ. არავის არ უთქვია რომ მე ვარ ტყუანი და იმიტომ ვაკეთებ განხეთქილებას. მე ვარ მართალი, ვიღაცები ტყუიან, ვიღაცები ცუდები არიან და მე ამიტომ მივდივარ აქედან. ეშმაკი აქედანაც სარგებლობს. სიყვარული. ისეთი რა უნდა იყოს ჩვენ შორის თუ ერთმანეთი გვიყვარს, რომ საერთო ენას ვერ მივახციოთ? მე და ძმამ ხალხის მოგვივიდა ამას ინათ ხო არავინ არ იცით რა. თვეები გავიდა უკვე. რაღაცა იყო ახლა. ჩემგან ეწყინა, რაღაცა თქვა მეც მეწყინა. ახლა გულიკი თავისუფალი მაქვს, მაგრამ ცოტა ხასიათი მაქვს და ერთი არ ვიცი დაახლოებით სამი კვირა იყო. კივე სალმებოდი, მაგრამ თან ვაჩვენებდი ხოლმე რომ ცოტა ისე ვერ არის რა.
ერთხელაც ამოვიდა, ახლა ვეღარ მოითმინა და კრების სიმძივარ მაგლა და დამადგა თავზე კაბინეტში და სალაპარაკო არაფერი გვაქვს, ხო? მთქი რა გვაქვს სალაპარაკო, კაცო? არაფერი არ გვაქვს სალაპარაკო. მერე ვილაპარაკეთ. ძმები ვართ. Პრობლემა არ არის. განა ჩვენ შორის არ მოხდება რაღაცა ძურფასე, ხო? ადამიანები ვართ. ხასიათზე თუ არა ვარ და იმ დროს მოხვედი შეიძლება რაღაცა ვთქვა და გეწყინოს. მერე ბოდიშის მოხდა გიწევს. მაგრამ ეს კი არ არის მთავარი. მთავარი ისეთ რა არის? გვიყვარს ერთმანეთი. თუ გვიყვარს, პრობლემა არაფერი არ არის. შეიძლება შეცდე კიდეს, მოიბოდიშო და გაპატიონ. მოიბოდიშოს და აპატიებ. ეს არ არის პრობლემა. მე ის უფრო გამიკვირდება, სადაც ადამიანები არიან, იქ პრობლემა რო არ იყოს. იქნება. მაგრამ უფალი მოგვიწოდებს, გიყვარდეთ ერთმანეთი. სიყვარული ასეთი არის, თავისას არ ეძებს, არ ყოყოჩობს, ქველმოქმედია, პატიებელი არის, სიყვარულს თვისებები გააჩნია. ეს უნდა გამოვავლინოთ ერთმანეთის მიმართ. ეს არის სულიერება. და ამაში უნდა ვიფხიზლოთ დღეს, შემოზრფასება. იფხიზლეთ ამბობს უფალი. ამინ. ამ თემაზეც ბევრი შეიძლება საუბარი. და მესამე, ხსნის იმედითი ცხოვრე. გადარჩენილი ხარ თუ არა ხარ? შეიძლება თქვა, მომას დიდი მნიშვნელობა აქვს, დიახ, დიდი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ ბიბლია ჩვენ გველაპარაკება, როგორც წავიკითხეთ წეღან, ეს მუხლი კიდევ ერთხელ უნდა წავიკითხო. შეიმოსოთ რწმენისა და სიყვარულის აბჯარი და ხსნის იმედის მუზარადი. ჩაჩქანი. რუსულად წერია თავზე დასაფარებელი, მუზარადი შეიძლება ამ შემთხვევაში სხვანაირად წარმოვიდგინოთ, მაგრამ თავზე დასაფარებელზე არ ლაპარაკე. ხსნის იმედი, როცა იცი რომ გადარჩენილი ხარ, როცა იცი რომ იესომ შენ გამოგიხსნა გოლგოთის ჯვარზე, ეს შენი ცითრაში გეხმარება, შენი გონება, შენი ფიქრები დაცული არის. შენ ცხოვრებაში დაცული ხარ მაშინ შენ. როცა ადამიანი გაურკვეველ მდგომარეობაშია, აი შევხვედრი ადამიანები, გადარჩენილი ხარ? არ ვიცით მაგ გადარჩენილი ვარ თუ არა ვარ. აი ეს გაგება მარტო ადამიანებს ისით როგორ თრგუნავს, რომ ადამიანები ცხოვრებაში არ არიან ისეთები მერე. უფრო მეტი შეცდომა მოსდით. ვითომ შეხედავ და თავდაბალი არის, რომ უფალმა იცის გადარჩენილი ვარ თუ არა ვარ. და უფრო მეც სწოდავს, იმიტომ რომ ზეგ გავლენა აქვს არასწორ გაგებას მასზე. მაგრამ როცა შენ სწორედ გესმის, რაც გააკეთა იესომ გოლგოთის ჯვარზე შენი გულისთვის, რომ შენ გადარჩენილი ადამიანი ხარ, რომ შენ გამართლებული ადამიანი ხარ, შენ ამ გაგებით ცხოვრობ, როგორც გამართლებული ადამიანი. მართალი ცხოვრებით აგრძელებ ცხოვრებას. ხსნის იმედი. ეს არის ჩვენი გონების მცველი ამ საგეჩი. ჩვენ ვიცით, რაც გააკეთა იესო ქრისტემ გოლგოთის ჯვარზე და გოლგოთის ჯვარზე გააკეთა იესო მის, რომ შენ დღეს თუ პირველად როგორც ძმამალხაზი მიკითხა, პირველად თუ არიანო ვინმე, თუ შენ პირველად ახარ დღეს, აი ეს რაზეც ვლაპარაკობ, შენ შეგეძლია დღესვე მიიღო და ამ ადგილზე მიიღო, იმიტომ რომ იესომ გოლგოთის ჯვარზე გააკეთა ეს. თუ იესოს მიიღებს საკუთარ უფლად, შეგნებულად, მიხვდები რომ იესო უნდა იყოს შენი ცხოვრების უფალი და წინამძღოლი. შენ განვლილ ცხოვრებას მოინანიებ და აღიარებ უფლის წინაშე. გეპატიება. უფალი მოგცემს თავისი მადლით და წყალობით გამართლებას. გაგამართლა უფალმა და გითხრა, დღეის შემდეგ შენზე აღარი რიცხება ცოდვა ჩემს წინაშე, მე გამართლებ შენ. და როცა ამას მიიღებ რწმენით, რომ იესომ გაგამართლა და მიიღე ხსნა შენ აი ამ გამართლებულ ცხოვრებაში, აგრძელებ ცხოვრებას და აღარ გინდა დაკარგო ეს. აი ამ სამი რამით შემოზრფასება, განისაზღვრება დაახლოებით ჩვენი სიფხიზლე. და შემდეგი მუხლი კიდევ და ამ მუხლით დავამთავრებ. ღმერთმა არ დაგვადგინა ჩვენ რისხვისთვის, არამედ ხსნისთვის. ამინ. მეცხრე-მეათე მუხლი ლაპარაკობს, რადგან ღმერთმა, მეცხრე მუხლი ამბობს, რისხვისთვის კი არ დაგვადგინა, არამედ ხსნის მისაღებად, ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მეშვეობით. ამინ. კიდევ ერთხელ და კარგად მოусმინეთ. რადგან ღმერთმა რისხვისთვის არ დაგვადგინა, შემორწმუნე იმიტომ არახა, რომ რისხვის ქვეშ უნდა მოყვე, არამედ ხსნის მისაღება ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მეშვეობით. პავლე აგრძელებს აი ამ სიტყვებით ჩვენს გამხნევებას და გვეუბნება ჩვენ, რომ ჩვენ არ ვართ ძვირფასებო რისხვის შვილები.
მეათე მუხლი, რომელიც ჩვენთვის მოკვდა, რათა ჩვენ გვიძავს თუ გძინავს, მასთან ერთად ვიცოცხლოთ. შეიძლება ეს მუხლი ცოტა გაუგებრობას იწოვდეს, რომ წინა მუხლებში ლაპარაკია, რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ მძინარენი, მაგრამ აღწერია, რომ გძინავს თუ ფხიზლობთ, მაინც უფლისანი ვართ. ეს ორნაირად შეგვიძლია გავიგოთ. პირველი ის, რომ ხანდახან ასოცირებული არის ხოლმე ძილი ფიზიკურ სიცოცხლესთან და მღვიძარება. შეგიძლია ასეც გაიგო. მკვდარი იქნები თუ ცოცხალი იქნები, მაინც იესოში ხარ და იესოსთან ახარ შენ. მაგრამ თუნდაც სულიერადაც მიიძინოს მისმა მორწმუნე ადამიანმა, თუნდაც ურფასებო რაღაცა ისე, რასაც ვილაპარაკეთ, ეხლა შეიძლება გენიშნოთ რაღაცა და დაინახეთ, რომ ცოტა მღვიძარებ მდგომარეობაში ვერ ახარ. იესო აქ იმედს გაძლევს, იესოში ხარ მაინც. და იესო გაფხიზლებს და გეუბნება, გამოიღვიძე ამ ძილისგან, გამოიღვიძე. ცოცხალ ღმერთს დიდება. დიდებულია ჩვენი უფალი ღმერთი. ჩვენ უნდა ამით, როგორც წერია მე-11 მუხლში, ამით უნდა ვახნევდეთ ჩვენ ერთმანეს, ამიტომ შეაგონეთ ერთმანეს და აღაშენეთ ერთმანეთი, როგორც იქცევით კიდეც. ამინ. ამიტომ შეაგონეთ, მხარი დაუჭერეთ, გაამხნევეთ ერთმანეთი. როცა ხედავ შენს გვერდით შენს ძმას, დას, რომელსაც რაღაცა უჭირს ამ საკითხებში, ან სიყვარულში, ან რწმენაში, ან ამ ხსნის იმედში, მხარი დაუჭირე, შეაგონე, გვერდში დაუდექი. და ყოველმა ჩვენთაგანმა, მოდი მივანებოთ ზედმეტ რაღაცებზე ეხლა მსჯელობებს თავი და გავამახვილოთ ყურადღება. ყოველდღიური მზადყოფნა. თუ გავსოთ წინამსახურებაზე, ამაზე კი წინამსახურებაზეც ვილაპარაკე. მზადყოფნა. სხვისი სულიერების ხარჯზე შენ ვერ მოიპოვებ ხსნას. არის რაღაცები, რასაც ბოლო მომენტში ვეღარ შეიძენ. არის რაღაცები, რას დღეს უნდა შეიძინო. მზადყოფნაში იყო, როგორც ქალწული თავისი ლამპრით ქორწილის დღისათვის. მზადყოფნაში. ერთი ადამიანი იყო, როცა სიკვდილის წინ ამხნევებენ და შეაგონებენ, ისეთ რა უთხრა: მეო, სახლის სახურავს ვაფარებდი მაშინ, როცა კი არ წვიმდაო, როცა კარგი ამინდი იყო. და როცა ჩაუფიქრდი ამ სიტყვას, ძურფასებო, მართლა ასე არის. კი შეიძლება წვიმა და თავსხმა იყოს და მაშინ გამოფხიზლდე და სახურავის დაფარება დაიწყო სახლზე. მაგრამ ეს არაკომფორტულია, ეს სიზდელებთან არის დაკავშირებული. ამან შეიძლება ზიანი მოგიტანო შენ, ზარალი. მაგრამ ბრძენი ადამიანი, როცა კარგი ამინდია, მაშინ აფარებს სახურავს. მაშინ ცდილობენ ხოლმე, სანამ ამინდები გაფუსტება, სახურავი გაუკეთო სახლს. ჩემოძურფასებო, ჩვენ ისეთ რა მორწმუნეებს ჩვევია, როცა გაგვიჭირდა, მაშინ მივიბივართ უფალთან. როცა გვეტკინა, მაშინ გავრბივართ უფალთან. როცა ომებია, მაშინ გავრბივართ. როცა ავადმყოფობაა, მაშინ გავრბივართ. მაგრამ გვახსოვდეს, შემოძრფასება, სიფხიზლე ყოველ დღე, სანამ კარგი ამინდებია. ისარგებლეთ ამ ყველაფრით, რაც გაქვთ დღეს. სანამ კარგი ამინდებია დღეს, დაახურეთ თქვენ სახლებს, სულიერ სახლებს, თავსახურავები. გაძლიერდით, გამტკიცდით, იფხიზლეთ და როცა დადგება ბოროტი დღე, ის ვერაფერს ვერ გავნებ შენ. იმიტომ რომ შენ მხიზელი ხარ. შენ არ გძინავს, შენ სიბნელეში არ ახარ. ამინ. კარგით, მოდი წამოვდგე ჩამოზრფასებო და ვილოცოთ. თუ ამ ლოცვაში რაიმე გვენიშნა, ჩამოზრფასებო, მოდი ღმერთს მიუმართოთ. თუ სიყვარულში მოიკოჭლებ, თუ რწმენაში მოიკოჭლებ, თუ ხსნის იმედში მოიკოჭლებ, უფალია დღეს, რომელიც გეუნება, შენ ჩემი ხარ. თუ გძინავს, გამოიღვიძე. თუ სიფხიზლეში არ ახარ, იფხიზლე. უფრო მეტად იფხიზლე. გარიმტკიცე შენი რწმენა. თუ დღევანდელ დღეს მართლაც ვინმე პირველად მოსულ ადამიანს უნდა, რომ თავისი ცხოვრება მიუძღვნას უფალს, იესო ქრისტე აღიაროს საკუთარ უფლად, მიიღოს გამართლება, ცოდობის პატიება, რომ უფალს იყოს ჩაბარებული მისი ცხოვრება და ბოროტი დღეები მას სიბნელეში არ წამოეწიოს. ასეთ ადამიანებს შეგიძლიათ ამ ლოცვის დროს გამოხვიდეთ წინ, თქვენი ცხოვრება მიუძღვნათ უფალს, იესო ქრისტე მიიღოთ თქვენ საკუთარ უფლად და მოინანიოთ მის წინაშე ყველაფერი, რაც ქონიათ გავლილ ცხოვრებაში. ის გაპატიებთ, ის გაგამართლებთ და ის მოგცემთ ხსნას და გადარჩენას. ამინ. ცოცხალ ღმერთს დიდება. მოდი აღვაპროთ ხელები და
ვილოცოთ და ამ ლოცვის დროს დაველოდებით ასეთ ადამიანებს შენ და შემდეგ მათთვის ვილოცებთ. წმინდა უზეციერო მამაო, შენ დიდებული ღმერთი ხარ, ცოცხალი ღმერთი ხარ და მარადიული ღმერთი ხარ. შემო წმინდაო მამაო, განადიდე შენი დიდებული მარადიული სახელი. Შენი სიტყვის მიხედვით უფალო, შენ გადმოხედე უფალო, ჩვენს გულებს ეხლა უფალო, შეეწიე შენ ერს უფალო, რომ ჩვენ ვიფხიზლოთ უფალო ყოველთვის შენ სინაშე, რომ ჩვენ უფალო არ ვიყოთ მძინარენი, მაგრამ ღვიძარენი, რომ ჩვენ უფალო ღმერთო დღეს ამ ქვეყანაზე აღვასრულოთ შენი ნება. შენი სახელით ვაკურთხებ უფალო ყველა ადამიანს ეხლა, ვინც გვისმენს უფალო, ვინც პირდაპირ ეთერში გვისმენს უფალო, თუ მე უფალო ღმერთო ეხლა შენ სინაშე უფალო ლოცულობს უფალო ამ საკითხებზე, გთხოვს ლოცმინდავ, შეეხე მათ გულებს, მათ გონებას უფალო და განადიდე შენი ბარადიული სახელი. შენ დიდებული ღმერთი ხარ, მადლობა ქება და დიდება შენ, და გვეხმარე უფალო ეკლესიას, რომ ვიფხიზლოთ უფალო ღმერთო, ჩვენ ერწმენა ღმერთო დიდებულო იყოს ჩვენ ცხოვრებაში უფალო, მზარდი ყოველდღიური, რომ ჩვენ ვენდობოდეთ შენ სიტყვას და გენდობოდეთ შენ ღმერთო ყველანაირ სიტუაციაში, და გვეხმარე უფალო, რომ სიყვარულში ვიყოთ შემოსილები, როგორც შენ შეგვიყვარე უფალო ღმერთო. გავაცნობიეროთ ეს სიყვარული, გვიყვარდე შენ უფალო, შეგიყვაროთ შენ ისე და შევიყვაროთ ერთმანეთი, და ცხოვრებაში ვიზრდებოდეთ შენ სიყვარულში და ერთმანეთის სიყვარულში. მადლობა იმ ხსნისთვის, რომელიც გვაჩუქე ჩვენ, და ამ ხსნის იმედით გვაცხოვრი ამ ქვეყანაზე ყოველთვის უფალო, რომ უფალო ამ ხსნაში ვცხოვრობდეთ უფალო ღმერთო. შენ ხარ დიდებული ღმერთი და მარადიული ღმერთი, განდიდე შენ ყოველივეში. ამინ. სანამ ვილოცებთ ახლა ჩვენ პირველად მოსული ადამიანებისთვის, ხსნის შესახებ კიდევ ორი ოდე სიტყვას გეტყვით, და თუ კიდევ ვინმე არის ამ დარბაზში, თუ გრძნობ, რომ გჭირდება დღეს ეს ნაბიჯი გადმოდგა და მოინანიო და იესო მიიღო, ნუ მოგერიდება, ნუ რა ვიცი. ჩვენ ცოტა ხნის შემდეგ ამ ადამიანებისთვის ვილოცებთ. მაგრამ როცა ხსნაზე ვლაპარაკობთ, შემოძვირფასება, ჩვენ ერთი რამე უნდა გვახსოვდეს: ხსნაში ცხოვრება, იცით რას ნიშნავს? არა მარტო ის გვახსოვდეს, როგორ გადაგვარჩინა უფალმა, ეს მოხდა გოლგოთის ჯვარზე წარსულში. მაგრამ ხსნა დღეს ჩვენი არის რა? აწმყოში განწმენდა, ყოველდღიური განწმენდა. ხსნის პროცესი გრძელდება ჩვენ ცხოვრებაში და საბოლოოდ დაგვირგვინდება, როცა ჩვენი ფიზიკური სხეულები შეიცვლება, ან განსვენებულების ფიზიკური სხეულები როცა შეუერთდება იმ სულებს, ჩვენი საბოლოო გამოხსნა ამ სხეულისგან, განთავისუფლება. ამიტომ ვიცხოვროთ აი ამ ხსნის იმედში, რომ ეს იესო ქრისტემ გოლგოთის ჯვარზე გააკეთა. იესო მოკვდა ჩვენი წარსული ცოდვებისთვის, ჩვენი აწმყოსთვის და ჩვენი მომავლისთვის. ეს არ ნიშნავს, რომ შენ თავისუფლად შეგიძლია შესოდო, მაგრამ იესო ქრისტე ზრუნავს ჩვენს მთლიანობაზე, და თუ ჩვენ ვართ ფხიზელნი და ხსნის იმედში ვცხოვრობთ, ჩვენ ჩვენი ცხოვრება მუდმივად ექვემდებარება ცვლილებებს. ამინ. ცოცხალ ღმერთს დიდება. მოიწეთ ცოტა ახლოს თქვენი სახელი. მზია, კეთილი იყოს თქვენი მორძანება. ოქსანა, კეთილი იყოს თქვენი მორძანება. იოსებ, თქვენი სახელი? ვალოდია. იოსები, ვალოდია, თქვენ ახლოს მოდით. ჟუჟუნა, უფალმა გაკურთხოთ. ჩვენ ახლა ვილოცებთ, შემოძვირფასებო. აი ამ ლოცვის მიზანი რა არის? თქვენ მოხვედით დღეს უფალთან, მოისმინეთ სიტყვა, გინდათ რომ უფლიშვილები გახდეთ? მარტივი კითხვა. აი აქრისთვის გამოხვედით, გინდათ რომ მოინანიოთ, იესო მიიღოთ უფლად? თუ ეს მთელი გულით გინდათ, და ჩვენ ახლა ვილოცებთ, მთავარი თქვენს გულებში უნდა იყოს ახლა რა? წყურვილი და სურვილი იესი, რომ შეიცვალოს თქვენი ცხოვრება და იესო გახდეს თქვენი ცხოვრების წინამძღოლი. აი ამ ლოცვის შემდეგ, თუ მთელი გულით ილოცებთ, შედეგი იქნება რა? ყველაფერი, რაც ამ წუთებამდე ქონდა თქვენ უფალი, ყველაფერს გაპატიებთ, მოგცემთ გადარჩენას. დღეს რომ მოვიდეს უფალი, თქვენ გადარჩენილი იქნებით. მაგრამ
თქვენ უნდა გააგრძელოთ ქრისტეში ცხოვრება. ამინ. მოდით ერთად ვილოცოთ. მოდით მე თქვენ სახლოს მოდით აქეთ. მოდი მე ვილოცებ და თქვენს გაიმეორეთ. ზეციერო მამაო. მე სოდვილი ვარ. დაგთხოვ. შედიძის იესო ქრისტეს სახელით. მაპატიე ჩემი სოდვები. მე ვაღიარებ იესო ქრისტეს ჩემს უფლად და ვინანიებ ჩემ გალვის ცხოვრებას. დაგთხოვ ღმერთო. მიმიღე შენი შვილების რიცხვში. უფალო იესო, შენ ახარ ჩემი უფალი. გამწმინდე და მომეცი სული წმინდა. ამინ. მოდი ეკლესია მაღაბყარეთ ხელები. გამოუგზავნით თქვენი კურთხევა ამ ადამიანებს. წმინდა უზეციერო მამაო, მადლობა შენ უფალო ღმერთო, ამ ძვირფასი ადამიანებისთვის. შენი სახელით ღმერთო, აკურთხებს მათ მთელი ეკლესია. შენი სახელით ვაკურთხებთ უფალო მათ, მოვიდე შენი დიდება და მადლი მათ ცხოვრებაზე. წმინდა უზეციერო მამაო, აკურთხე მათი გულები უფალო. მე მჯერა, სულო წმინდაო, რომ შენ ხარ მათ გულებში, მათ ბაგეებში. დაგთხოვ ამ წუთებიდან, სულო წმინდაო. შენი მოქმედე მათ აზროვნებაში, გონებაში, გულებში. მიიღე უფალო ღმერთო შენი შვილების რისკში და ამ წუთებიდან აღსრულდეს შენი ნება მათ ცხოვრებაში. დაიმსხვრეს სატანის ყოველი საქმე, ყოველი ზეგავლენა იესო ქრისტეს სახელით. მოვიდეს განკურნება, სულიერი, მშვენიერი, ფიზიკური, პატიება და შენი მადლა წყალობა მათ ცხოვრებაზე. ჰალელუია. შენ ხარ დიდებული ღმერთი და მარადიული ღმერთი. შენი სახელით ვაკურთხებ ამ ადამიანს უფალო. მოვიდე შენი დიდება და მადლი, განკურნება, ცხებულება უფალო ღმერთო. ჰალელუია, რომ ის გულში იყოს შენი სიყვარული ღრმად უფალო ღმერთო. წმინდაო მამაო, აკურთხე იოსები უფალო, მოვიდე შენი დიდება და მადლი უფალო ღმერთო. შენი წყალობა მის ცხოვრებაზე აპატიე ყველაფერი, რა სამწუთებამდე ჰქონია მას უფალო ღმერთო. განაშორე მისგან სატანის მიერ დათესილი ყოველი აზრი, ყოველი შეხედულება, როგორც ცხოვრებაზე, ისე საკუთარ თავზე. იესო ქრისტეს სახელით დაიმსხვრეს და სულო წმინდაო, შენით იყოს მისი ფიქრები, მისი აზრები. ჰალელუია. შენი სახელით ვაკურთხე ბოლოდიას უფალო. მოვიდე შენი დიდება და მადლი მის ცხოვრებაზე უფალო ღმერთო. აკურთხე ღმერთო. მის გულში შედი ღრმად უფალო, შედი რწმენით უფალო. რომ შეგიყვაროს მთელი გულით. განდიდდეს შენი სახელი. განათდეს მისი გული და გონება. ჰალელუია. მადლობა შენ უფალო. შენი სახელით ვაკურთხებ ჯუჯუნას უფალო. მოვიდე შენი დიდება და მადლი უფალო ღმერთო. აპატიე მას ყოველი ცოდვა და დანაშაული. რაც ჰქონია მწუთებამდე, განწმინდე მისი გული და მიიღე უფალო. მისი შვინვა, სული და სხეული და შენით იყოს განწმენდილი. წმინდა უმამაო, ამ ადამიანების ცხოვრებაში უფალო. თუ რაიმე არის უფალო ღმერთო, ფიზიკური უფალო ავადმყოფობა. მიეცი მათ რწმენა, რომ შენი ჭრილობებით ისინი განკურნებულები არიან და იესო ქრისტეს სახელით ვაცხადებთ მათ სხეულებში განკურნებას. იესო ქრისტეს სახელით. ამინ. ჩამოძრფასება. თქვენ გებატიეთ თქვენი ცოდვები იესო ქრისტეს სახელით, რაც სამწუთებამდე ჰქონიათ. და ამის შემდეგ მურზანდის მოვალეკო გაიცანით ჩვენი ძმალეკო, მას აქ ეკლესიაში მსახურება, რომ ესე პირველად მოსულები ვინც არიან, მათთან გასაუბრებას ატარებს ხოლმე და შეგიძლიათ, რომ გაყვეთ მას, თუ სახარების სიგნია რა გაქვთ, სახარების სიგნსაც მოგცემთ და კიდევ ვაგიხსნით, აი ამ ლოცვის შემდეგ კიდევ ერთხელ აგიხსნით რა მოხდა და როგორ უნდა გააგრძელოთ თქვენი შემდგომი ცხოვრება ქრისტეში. ამინ. მიესალმოთ მათ ძვირფასებო. მოდი მადლიერების ლოცვით წავდგეთ კიდევ მის წინაშე. მადლობა და ქება შენ ჩემო უფალო იესო, ჩვენთვის ჯვარცმულო. მადლობა და ქება შენ, შენ ხარ უფალი ღმერთი ჩვენი, ზეციერი მამა, უფალი ყოვლის შემძლე და ყოვლის ხრობელი. აღანთე ჩვენი გულები უფალო ღმერთო, რომ ყოველმა ჩვენთაგანმა ვიფხიზლოთ და შენი სახელი განვაიდო ჩვენ ცხოვრებაში. ჩვენ კიდევ ერთხელ გევედრებით უფალო მშვიდობისთვის უკრაინაში მამაო. განადიდე შენი სახელი ღმერთო და დაიცავი ჩვენი ქვეყანა უფალო, ომებისგან, არეულობებისგან, შიდა და გარედაპირისპირებებისგან უფალო ღმერთო. შენი დაცვა და მფარველობა უფალო ჩვენს ქვეყანაში,
შენი ძის იესო ქრისტეს სახელით. ამინ. უფალ ღმერთს დიდება. ჩვენ ასევე გთხოვეს და ორივეს დაგვავიწყდა. სამადლობელი წერილი არის ორი კვირის წინ. ჩვენ დავწერეთ ლოცვით საჭიროება ჩვენი შვილის ტასოს გულისთვის, ტასო შუბითიძე, ეს გამოჯანმრთელებასთან დაკავშირებით მადლობა ღმერთს მისი განკურნებისთვის და ეკლესიის ლოცვითი მხარდაჭერისთვის. ბავში გამოჯანმრთელებულია, გამოიყვანეთ საავადმყოფოდან და თავს კარგად გრძნობს. მადლობა უფალს ამ მადლის წყალობისთვის. დანვაიდოთ უფალი კიდევ ერთი საგალობლით და ჩვენი მსახურება ამ დღეს დამთავრებულია უფალმა გაგურთხოთ. Ხალხის